მადლობის დღეს 9 აპრილია დღე როცა ზუსტად 30 წლის წინ საბჭოთა არმიის მიერ ანტისაბჭოთა საქართველოს დამოუკიდებლობის მოთხოვნით მოწყობილი მშვიდობიანი დემონსტრაცია დაარბიეს დღე რომელმაც თანამედროვე საქართველოს დამოუკიდებლობა განსაზღვრა და ჩვენ ტევ პირველზე საქმიანად ვიწყებთ 2019 წლის 9 აპრილს საერთაშორისო სავალუტო რეზერვები 1 წლის განმავლობაში 459 მილიონი დოლარით გაიზარდა შემცირება თვიურ ჭრილში მარტის რეკორდული მაჩვენებლის შემდეგ რეზერვები 17 მილიონი დოლარით შემცირდა. ომეგას დამფუძნებელმა ზაზა ოქუაშვილმა სტოკჰოლმის საერთაშორისო საარბიტრაჟო სასამართლოში იუსტიციის სამინისტროს დავა მოუგო. თავად იუსტიციის სამინისტრო გადაწყვეტილების გასაჩივრებას აანონსებს. პროფესიული განათლება უნდა გახდეს კარიერის შექმნის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული გზა, ამბობს ეკონომიკის მინისტრი და აღნიშნავს, რომ ინვესტორებთან კომუნიკაციისას ერთ-ერთი პირველი ფაქტორი, რასაც ისინი ყურადღებას აქცევენ, არის კვალიფიციური მუშახელის არსებობა ქვეყანაში. ისევ ეკონომიკის მინისტრი გუშინ დაკრედიტების იანვრიდან ამოქმედებულ სისტემას კიდევ ერთხელ გამოეხმაურა. ახალგაზრდას, რომელიც მშობელთან ცხოვრობს და ბინას ყიდულობს, შესაძლოა შესაძენი ბინის იპოთეკით დატვირთვის შესაძლებლობა მიეცეს, ამბობს გიორგი ქობულია. რეგულაციების ეფექტზე და TBC ბანკის საქმეზე კობა გვენეტაძეს საუბარი პარლამენტში გუშინ კიდევ ერთხელ მოუხდა. სების პრეზიდენტი თვლის, რომ TBC-ის თემა ამოწურულია და TBC ბანკი, ისევ როგორც ქვეყნის მთლიანი საფინანსო სისტემა ჩვენს რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე კარგად განვითარებული და სტაბილურია. ამაში მნიშვნელოვანი წვლილი სწორედაც მისი თქმით ეროვნული ბანკის საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი რეგულაციების გატარებას აქვს. ბათუმისათვის, როგორც ევროპის წამყვანი მზარდი ტურისტული მიმართულებისათვის ხმის მიცემის დასრულებამდე 20 დღეზე ნაკლები რჩება. მსოფლიო ტურიზმის ინდუსტრიის მთავარ ღონისძიებაზე World Travel Awards-ზე ბათუმის კონკურენტებს შორის სოფია, მატერა, ბაქო, ლუბლიანა და კუნტაჰორა არიან. ქარვისფერი ღვინო ვაზისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციის წევრობისათვის ბოლო პროცედურებს გადის. ჩირინაკი მეფრინველეობის ახალი ფერმის აშენებას გეგმავს და კომპანიას ამისათვის სახელმწიფომ 2 ჰექტარზე მეტი მიწის ნაკვეთი პირდაპირ მიყიდვის ფორმით მიყიდა. კომპანია ვალდებულებას იღებს ამ და მიმდებარედ მის საკუთრებაში არსებულ 15 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე არანაკლებ 500,000 ლარის ინვესტიცია განახორციელოს. ბუნებრივი აირის უსაფრთხო მოხმარებასთან დაკავშირებით რეგულაციები უახლოეს მომავალში ამოქმედება. თბილისის მერია მოლაპარაკებებს ეკონომიკის სამინისტროსთან უკვე მიაღწია. თბილისის სატრანსპორტო კომპანია მეტროს ვაგონების მოდერნიზაციისათვის 20 მილიონ 100,000 ლარის დახარჯვა აქვს განსაზღვრული. კომპანიამ ტენდერი ამასთან დაკავშირებით უკვე გამოაცხადა. 12 კლასელებისათვის სასკოლო გამოცდები გაუქმდა. დეპუტატებს ღილაკები და კანონპროექტი გუშინ აღარ არევიათ. შედეგად ზოგადი განათლების შესახებ კანონში ცვლილებები ოფიციალურად მიღებულია. მთავრობის ინიციატივას უმაღლესმა საკანონმდებლო ორგანომ კენჭი გუშინ მეორედ უყარა გამოცდების გაუქმებას მხარი ჯამში 80 დეპუტატმა დაუჭირა, 8 კი წინააღმდეგი წავიდა. ესეც იმიტომ, რომ პარლამენტმა გასულ კვირას 2 მოსმენით მიღებული კანონპროექტის მესამე მოსმენაზე მხარდაჭერის მოგროვება ვერ მოახერხა და მაშინ კანონპროექტი ჩააგდო, რადგან დეპუტატებმა უბრალოდ ვერ გაიგეს, რა კანონპროექტი განიხილებოდა და შედეგად უბრალოდ ღილაკები აერიათ. ამას ხუმრობა შეიძლება უკვე ამ თემაზე ღილაკების, ქალაქების, რაიონების, დაბების, ალბათ არჩევნებზე შემოსახაზი ნომრების არჩევაზეც. ისე უბრალოდ 9 აპრილს დილიდან ამბავი მოგიყავით და გაკაცანით ეს სიახლე. გუშინდელი საპარლამენტო დღის განრიგიდან კი უფრო მნიშვნელოვანი და დატვირთული ის იყო, რომ კობა გვენეტაძის გამოსვლისას კვლავ მსჯელობა მიმდინარეობდა TBC ბანკის საქმეზე და რეგულაციებზე. იმის გამო, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოსმენა გასულ პარასკევს ვერ დასრულდა, რიგარეშე სხდომით გაგრძელდა ეს ყველაფერი, მაგრამ წინა შემთხვევის არ იყოს. გუშინაც დეპუტატები ჯერ ხმაურიანად აბობოქრდნენ და ამ დროს გაირკვა, რომ რიგარეშე სხდომა პარლამენტში ისე დაინიშნა, დეპუტატებმა ოპოზიციიდან ამის შესახებ არაფერი იცოდნენ და დარბაზში უბრალოდ შემთხვევით მოხვდნენ. მოკლედ, ბევრი იკამათეს თუ ცოტა, რიგარეშე სხდომა მაინც შედგა, გამოსვლელების ნარატივი კი ისეთი იყო, როგორცაც წარმოიდგენთ, თუ კი საპარლამენტო ცხოვრებისათვის თვალი სულ ცოტა ხნით და ერთხელ მაინც მიგიდევნებიათ. ფანტაზია, რასაც შემოგთავაზებთ, ზუსტად ეს არის. ოპოზიცია თავის როლში იყო, მმართველი გუნდის წევრები ისევე უცვლელი პოზიციებიდან საუბრობდნენ. ოპოზიციის წევრებმა კობა
გონეტაძეს და მის უწყებას ხელისუფლების პოლიტიკური დაკვეთის შესრულებაში დასდეს ბრალი TBC ბანკის საქმესთან დაკავშირებით, უმრავლესობა კი ისევ გარდასულ დროს გადასწვდა და მათ შორის ეროვნული ბანკის კონტექსტშიც ყოფილი პრეზიდენტები გაიხსენეს. საინტერესო ამბავი კი ის იყო, რომ კობა გონეტაძემ თქვა, რა შემთხვევაში შეიძლება ეროვნულმა ბანკმა დაკრედიტების შემზღუდავ რეგულაციებს გადახედოს. არაპოპულარული, მაგრამ ქვეყნისთვის გადაუდებელი გადაწყვეტილებების მიღება, როგორც გონეტაძე ამბობს, შესაძლოა მხოლოდ გრძელვადიანი დაკვირვების შემდეგ მოხდეს. სურს საზოგადოებამ გაითვალისწინოს, რომ ჩვენ ორიენტირებულები ვართ გრძელვადიან შედეგებზე და არა მოკლევადიან ეფექტებზე. ასევე როგორც გამოსვლაშიც აღნიშნე, ეს არის საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკა და სურათის დასანახად მონაცემების შეფასება და ანალიზი გჭირდება, რის შემდეგაც აუცილებლობის შემთხვევაში საჭირო ცვლილებებსაც განვახორციელებთ. ასევე შეგახსენებთ, რომ ეროვნული ბანკის საბჭოს წევრების მანდატის ხანგრძლივობა სწორედ იმიტომ არ ემთხვევა საარჩევნო ციკლს, რომ პოლიტიკოსებისაგან განსხვავებით ჰქონდეს თავისუფლება მივიღოთ არაპოპულარული, თუმცა ქვეყნისათვის აბსოლუტურად აუცილებელი და გადაუდებელი ზომები. სხვათა შორის ორი დღეს წინ კობა გონეტაძე ირწმუნებოდა, რომ იანვარ-თებერვალში დაკრედიტების ახალი სისტემის ამოქმედების მიუხედავად უძრავი ქონების შემძენთა რიცხვი გაზრდილი იყო. შესაბამის წყაროზეც მიგვიუთითა ბიზნეს მედიამ ჩახედა მონაცემებს და აი ისიც. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ოფიციალური მონაცემებით 2019 წლის იანვარ-თებერვალში უძრავი ქონების სარეგისტრაციო ტრანზაქციათა რაოდენობა წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 25%-ით შემცირდა და ქვეყნის მასშტაბით 115,829 ერთეული შეადგინა. მათ შორის 42,7%-ით შემცირდა უძრავ ქონებაზე პირველადი რეგისტრაციის მაჩვენებელი და მან 27,192 შეადგინა. განმეორებითი რეგისტრაციების რაოდენობა კი 88,627 იყო, რაც წინა წელთან შედარებით ასევე 17%-ით ნაკლებია. საჯარო რეესტრის მონაცემებით ყველაზე მეტი ტრანზაქცია თბილისშია აღრიცხული. თებერვალში დედაქალაქში უძრავ ქონებაზე საკუთრების ცვლილების სულ 16,890 შემთხვევა აღირიცხა, რაც 2018 წელს თუ შევადარებთ იგივე პერიოდთან 8,3%-ით ნაკლებია. მეორე ადგილზე ბათუმი გადის, სადაც 4,018 უძრავ ქონებაში საკუთრების ჩანაწერის განახლება პირველადი რეგისტრაცია დაფიქსირდა. ბათუმში წინა წელთან შედარებით 3%-იანი ზრდა იყო. მესამე ადგილზე არის გარდაბანი 1811 ცვლილებით და აქ 18%-იანი კლება ისევ 2018 წელთან შედარებით. უძრავ ქონებაზე საკუთრების ცვლილების სტატისტიკაში ასახულია ქვეყანაში არსებული ყველა ტიპის უძრავი ქონების შესახებ სტატისტიკა და მათ შორის არის ბინები, სახელმწიფოს კუთვნილი ქონება, საძოვრები, ავტოფარეხები, აგარაკები და ასე შემდეგ. საჯარო რეესტრის ამ სტატისტიკაში უძრავი ქონება კატეგორიების მიხედვით ჩაშლილი არ გახლავთ, შესაბამისად ეს არის მონაცემები, რაზეც ვწტომა გვაქვს და ეს არის სტატისტიკა, რომელსაც ახლა გთავაზობთ. კიდევ ერთი სხვათა შორის TBC კაპიტალის კვლევაზე დაყრდნობით შოთა ტყეშელაშვილმა ძალიან საინტერესო მონაცემები ამოკრიბა BMG-სათვის და ვისაც პასუხი გაინტერესებთ კითხვაზე, რამდენი უნდა გქონდეს ხელფასი, რომ საშუალო ფართის ბინა ვიყიდოთ, აგერ პასუხიც. უძრავ ქონებაზე მოთხოვნის ნახევარზე მეტი იპოთეკური სესხების მეშვეობით გენერირდება. ბოლო წლებში საპროცენტო განაკვეთის კლებამ და ბაზარზე სტაბილურობის ზრდამ გააჩინა შესაძლებლობა და ის რეალობა, რომ 2016 წელს უძრავი ქონების გარიგებების 35% იპოთეკური სესხით იყო დაფინანსებული. დღეს ეს მაჩვენებელი ჯამში თითქმის 54%-ია. აკლია მხოლოდ 2/10. შესაბამისად, საკრედიტო რესურსებთან ხელმისაწვდომობა ამ ბაზრისათვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. 2019 წლის 1 იანვრიდან ძალაში შევიდა გახსოვთ ალბათ პასუხისმგებლიანი დაკრედიტების მოდელი, რომლის შედეგადაც ქვეყანაში საპროცენტო განაკვეთებზე ერთიანი 50%-იანი ჭერი დაწესდა და დადგინდა ფიზიკური პირის შემოსავლიანობის დადასტურების ვალდებულება, ამავე დროს განისაზღვრა საშემოსავლო კატეგორიები, რომელთა დაკმაყოფილებაც ყველა საკრედიტო დაწესებულებას ევალება. მამუკა ბახტაძე ამბობს, რომ საბანკო რეგულაციებში ცვლილებები გამორიცხული არ არის. ფინანსთა მინისტრმა ვანა მაჭავარიანმა წინა კვირაში თქვა, რომ ამ მასშტაბის ცვლილების მიღებას ის თავად მხარს არ უჭერდა. გუშინ კობა გონეტაძემ თქვა, რომ გრძელვადიანი დაკვირვების შემდეგ გადაწყვეტენ, როგორი იქნება რეაგირება სწორედ ამ ცვლილებებთან დაკავშირებით. იპოთეკურ სესხებზე ხელმისაწვდომობის ზრდამ გასული წლების განმავლობაში 10,000-ობით ადამიანს ჯამში მისცა შესაძლებლობა, რომ უძრავი ქონება ეყიდათ. TBC კაპიტალი კი თავის კვლევაში წერს, რომ 2016-18 წლებში იპოთეკური სესხების პორტფელი
51%-იან ზრდას აფიქსირებდა. 2019 წლის იანვრიდან ძალაში კი ახალი საბანკო რეგულაციები შევიდა და ბანკებს მოქალაქეთა შემოსავლების დეტალური ანალიზის გარეშე ცეცხლის აღება შეზღუდული აქვთ. განისაზღვრა საშემოსავლო ჯგუფები და თითოეულისათვის დაწესებული არის ცეცხლის მომსახურების მაქსიმალური კოეფიციენტიც. ერთიანი ჭერიც დადგენილია და იპოთეკური ცეცხლის ხანგრძლივობა ასევე არ უნდა აჭარბებდეს 15 წელს. კიდევ ერთი ცვლილება ის არის, ცოტა უფრო ადრე მიღებული, რომ უცხოელ ვალუტაში ცეცხლების გაცემა ასევე შეზღუდულია. მოქალაქეებსა და ბიზნესებს 200.000 ლარამდე სავალუტო ცეცხლის აღება ეკრძალებათ. ეს ჯერ 100.000-იანი იყო და ახლა უკვე 200.000-იანი ჭერი მოქმედებს. საშემოსავლო კატეგორია და მათთვის განსაზღვრული ლიმიტი კი ასე გამოიყურება. ყოველთვიური გადახდები არ უნდა აღემატებოდეს 35%-ს. ანუ მაქსიმალური შემოსავლის შემთხვევაში 350 ლარს, თვეში 1000-2000 ლარამდე შეგეძლებათ სესხი აიღოთ, ყოველთვიური გადახდები ამ შემთხვევაში არ უნდა აღემატებოდეს 45%-ს, ანუ 900 ლარს უნდა იხდიდეთ მაქსიმალური შემოსავლის შემთხვევაში. თუ თვეში თქვენი შემოსავალი არის დაახლოებით 2000-დან 4000 ლარამდე, სესხი აიღოთ, შეგიძლიათ გადასახდელი თანხის 55% გქონდეთ სესხზე მისამართი და ამ შემთხვევაში ანუ 2200 ლარს იხდიდეთ ცეცხლისთვის. თვეში 4000 ლარი და მეტი თუ გაქვთ ცეცხლი, მაშინ შეგიძლიათ ყოველთვიურად გადაიხადოთ თქვენი შემოსავლის 60% ცეცხლის მომსახურებაში. ამ რეგულაციების ამოქმედებამ კი ჯამში მოქალაქეთა რაოდენობა შეამცირა, ვისაც პოტენციურად შეუძლია აიღოს იპოთეკური ცეცხლი და თვეში 1000 ლარამდე შემოსავლის პირობებში უბრალოდ ცეცხლის შესაბამისად დასაფარი თანხა განკარგოთ. უძრავი ქონების ბაზარი და მასზე რეგულაციების შესაძლო გავლენის პროგნოზები აი ასე გამოიყურება და კითხვაზე, რომელიც ცოტა ხნის წინ დავსვით, პასუხი TBC კაპიტალმა ასეთი მონაცემებით მოგვცა. უძრავი ქონების ბაზრის შესახებ ანალიტიკურ კვლევაში. დოკუმენტის მიხედვით 2018 წლის განმავლობაში თბილისში 34591 ბინა გაიყიდა, საერთო ღირებულებამ კი შეადგინა 4 მილიარდ 100 მილიონი ლარი. 2017 წელთან შედარებით ეს სხვათა შორის რეკორდული მაჩვენებელი იყო და 31%-ით მეტი შეადგინა. ამ კვლევის თანახმად 2018 წლის განმავლობაში კვადრატული მეტრის გასაშუალოებულმა ფასმა შეადგინა 1764 ლარი. კვადრატული მეტრის ფასი 2017 წელთან შედარებით ისევ ლარებში 6%-ით არის გაზრდილი. საშუალო ფასი ახლა დაშენებულ ბინაზე 716 დოლარია, ძველ ბინაზე 660 დოლარი. კატეგორიების მიხედვით ბინების საშუალო ფასები კი ასე ნაწილდება. შავი კარკასი, ეგრეთ წოდებული შავი კარკასი 642 დოლარი. ნაწილობრივ თეთრი კარკასი 693 დოლარი, რემონტის პირობებში მყოფი ბინა 773 დოლარი და თეთრი კარკასი 792 დოლარი. ახლად გარემონტებული ბინის შემთხვევაში კვადრატულის ფასი გასაშუალოებული 910 დოლარია. სრულად გარემონტებულის კი 1008 დოლარი. TBC კაპიტალმა ეს მონაცემები ხელფასების სტატისტიკას მოარგო და ამ კვლევის მიხედვით მოქალაქეების განკარგვადი შემოსავალი მინიმუმ 4650 ლარი უნდა იყოს, რათა მან ამ რეგულაციის მოთხოვნა დააკმაყოფილოს, რომელიც როგორც უკვე გითხარით, იანვრიდან შევიდა ძალაში და ყველა კრიტერიუმი ჩამოთვალე კიდევ ერთხელ, იმისათვის რომ შეძლოს და გაუმკლავდეს 127000 ლარის ღირებულების იპოთეკას, რაც საშუალოდ არის 65 კვადრატული მეტრის ბინის შეძენისათვის საჭირო. მოკლედ, ასეთი შემოსავალი დღეს ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ქვეყანაში მხოლოდ 35000 ადამიანს აქვს. უბედურება ის უფრო არის, ვიდრე სხვა დანარჩენი, მაგრამ ასეთი რეალობა გვაქვს. უფრო კონკრეტულად გაანგარიშებაში გათვალისწინებულია, რომ ცეცხლის საპროცენტო განაკვეთი არის 10.9%, ბინის სრული ღირებულება კი შესაბამისად 159500 ლარს შეადგენს. აქედან იპოთეკის მეშვეობით ღირებულების 85%, ანუ 127000 ლარი გამოდის დაფინანსების მთლიანი რიცხვი. ამ რიცხვებს კობა გვენეტაძე Forbes კვირასთან ინტერვიუს დროს არ დაეთანხმა და თქვა, რომ TBC კაპიტალის კვლევაში მეთოდოლოგიური ნაკლოვანებებია და სინამდვილეში იპოთეკური ცეცხლის აღება შედარებით უფრო დაბალი შემოსავლის მოქალაქეებსაც შეუძლიათ. გვენეტაძემ თქვა ისიც, რომ 35000-ის ნაცვლად ცების შეფასებით დღეს იპოთეკურ ცეცხლებზე ხელი 120000 მოქალაქეს მიუწვდება. თქვენ ხართ თუ არა ან იმ 120000 მოქალაქეში ან 35000-ში, ვინც ახლა დასვენების დღეს გვიყურებთ და იმედი მაქვს, რომ საქმიან განწყობას გიქმნით, არ ვიცი, მაგრამ პასუხის განურჩევლად საქმის მიხედვით ჯობია ყველამ და მეტი შემოსავალი მივიღოთ. იმისათვის, რომ მათ შორის ასეთი რეგულაციების ფონზე კონდეს
ცესხის თავისუფლად აღების შესაძლებლობა და ცხოვრების გაუმჯობესების რა თქმა უნდა. ამასობაში ალექსანდრე ჯაფარიძე აღმოჩნდა ერთადერთი ქართველი ბიძინა ივანიშვილის გარდა, რომელიც ამერიკული Forbes-ის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში გვხვდება. ის რეიტინგში 2057 ადგილზეა და მისი ქონება გამოცემის ინფორმაციით 1 მილიარდად არის შეფასებული. ჯაფარიძე კომპანია პეტროალიანსის დამფუძნებელია, რომელიც მოგვიანებით მან გაყიდა. 2004 წელს კი მან ლუკოილის შვილობილი კომპანია 130 მილიონ დოლარად შეიძინა და მის ბაზაზე ევრაზია დრილინგ კომპანი დაარსა. 2017 წელს ამავე კომპანიის 51% შლამბერგერმა შეიძინა. ჯაფარიძე 2013 წელს 2 მილიარდ 300 მილიონ დოლარს ფლობდა და წლების განმავლობაში მისი ქონება შემცირებულია. წლევანდელ რეიტინგში კი როგორც გითხარით, მხოლოდ 1 მილიარდად არის ქონება ჯამურად შეფასებული. ამ თანხით ის რუსეთის ყველაზე მდიდარ 200 ადამიანს შორის 61 ადგილს იკავებს, განსხვავებით ამერიკული Forbes-ისგან რუსულმა გამოცემამ სხვათა შორის ბევრად მეტად შეაფასა მისი ქონება და ამ შემთხვევაში შეფასებით 1 მილიარდ 600 მილიონი გამოსდის მას საერთო ჯამში მთლიანი ქონების მოცულობა. რუსეთის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში 132 ადგილზე არის კიდევ ერთი ქართველი და ის დავით იაკობაშვილია. მისი ქონება გამოცემას 800 მილიონ დოლარად აქვს შეფასებული. იაკობაშვილი რუსული რძის, წვენების და სასმელების მწარმოებელი მსხვილი კომპანიის ვიმბილდან ერთ-ერთი დამფუძნებელი გახლავთ. კომპანია 2010 წელს პეპსიკოზე გაიყიდა. იაკობაშვილი კომპანიის 10.9%-იან წილს ფლობდა და გარიგების შედეგად მას 600 მილიონი დოლარი შეხვდა. მის სახელს უკავშირდება საქართველოში არსებული ბიზნესებიც, როგორც მან ერთ-ერთ ინტერვიუში სხვათა შორის თქვა, წლების განმავლობაში მის მიერ საქართველოში განხორციელებული ინვესტიცია რამდენიმე ასეული მილიონია. 2014 წელს იაკობაშვილი Forbes-ის მილიარდერთა სიაშიც მოხვდა 1 მილიარდ 200 მილიონი დოლარის მოცულობის ქონებით. ყველაზე მდიდარ რუსებს შორის კიდევ ერთი ქართული გვარია. ეს არის ვიაჩესლავ მირილაშვილი 950 მილიონი დოლარის ქონებით და სიაში ის არის 113 ადგილზე. გვარი ქართული აქვს, წარმოშობით ქართველია, მან ქონება ვკონტაქტის დამფუძნებით დააგროვა. განსხვავებით სხვათა შორის იაკობაშვილისგან და ჯაფარიძისგან მას საქართველოში არ უცხოვრია. მისი მამის მიხეილ მირილაშვილის სახელს კი აზარტული თამაშების მსხვილი კომპანიები უკავშირდება და წლებია ის ისრაელის მოქალაქეობას ფლობს და 2018 წელს Forbes-მა ოჯახის საერთო ქონება 1 მილიარდ 800 მილიონ დოლარად შეაფასა. შედეგად მირილაშვილები ისრაელის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში მოწინავე ადგილზე არიან და ჯამში მე-20 პოზიციაზე მოხვდნენ. Forbes-ულ რეიტინგებში მოხვედრილებს ნინო კვინტრაძის მიერ მომზადებული კიდევ ერთი მასალა შემიძლია რომ გაგიზიაროთ. ამჯერად Forbes ჯორჯიამ ყველაზე ძვირადღირებული განქორწინებების რეიტინგი გამოაქვეყნა. პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანი ჯეფ ბეზოსი საკუთარ მეუღლეს განქორწინების შემდეგ Amazon-ის 4%-იან წელს დაუტოვებს, რაც დღეისათვის არის 35 მილიარდი დოლარი. შედეგად ბეზოსის ყოფილი მეუღლე Forbes-ის ყველაზე მდიდარი ქალების სიაში მესამე ადგილს დაიკავებს. ბეზოსის განქორწინება მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული იქნება. აქამდე მსგავსი მოცულობის თანხა სხვათა შორის არც ერთ წყვილს არ მიუღია განქორწინების შემდეგ. Forbes-ის მიხედვით მსოფლიოში ყველაზე ძვირი განქორწინებების სია აი ასეთი იქნება. ჯეფ და მაკენსი ბეზოსები მინიმუმ 35 მილიარდი, როგორც გითხარით. ამასთან დაკავშირებით წყვილმა სულ რამდენიმე დღეს წინ ოფიციალურად განაცხადეს, საბოლოოდ კი საქორწინო კონტრაქტი ზაფხულში შეწყდება. ამ ყველაფრის შემდეგ თუ მაკენსი ბეზოსი მხოლოდ Amazon-ის 4%-იან წელს მიიღებს, ყველაზე მდიდარი ქალების სიაში მესამე პოზიციას დაიკავებს, მაგრამ ნახოთ წლის ბოლოს, როცა რეიტინგები განახლდება, როგორი იქნება მისი პოზიციები. სხვათა შორის არსებული ინფორმაციით ის სრულად იტოვებს ასევე Blue Origin-ისა და The Washington Post-ის წილებს. ამ სიას თუ ჩავხედავთ, მეორე ადგილს ყველაზე ძვირადღირებული განქორწინებებისა იკავებენ ბილ და სიუ გროსები 1 მილიარდ 300 მილიონიანი განქორწინებით. კომპანია პიმკოს დამფუძნებელი და მისი მეუღლე ერთმანეთს 2016 წელს დაშორდნენ და შედეგად გროსს 1 მილიარდ 300 მილიონი დარჩა, საიდანაც 36 მილიონად მან ლაგუნა ბიჩზე მდებარე სახლი შეაფასა. ამასთან მას დარჩა პიკასოს სტილო, რომელიც მოგვიანებით
ასევე 35 მილიონ დოლარად გაყიდა. ბილ გროსი განქორწინების პერიოდში აქტიურად მის ფლობელობაში ცდილობდა რომ დარჩენილიყო 3 კატა, რომელსაც წყვილი ფლობდა, თუმცა საბოლოოდ კატებით სუგროს შეხვდა. ბილ გროსი კი Forbes-ის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში 14 წლის წინადელ პოზიციას დაუბრუნდა ამ განქორწინების შემდეგ. სტივ და ელიან ვაინები არიან ამ სიაში შემდეგი 850 მილიონი კაზინოების ქსელ Wynn Resorts-ის დამფუძნებლები 2010 წელს დაშორდნენ, თუმცა მათ განქორწინების მე შემთხვევა იყო ეს. ელაინი 2002 წლიდან კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი იყო და მან განქორწინების შედეგად 11 მილიონი აქცია მიიღო, საერთო ღირებულება კი ამ აქციებისა შეადგენდა 795 მილიონ დოლარს. იმავე წელს სხვათა შორის წყვილმა აქციების ნაწილი გაყიდა, რომლის ღირებულების ნაწილიც ელაინს ერგო. ჰაროლდ ჰამი და სიო არნალი 975 მილიონიანი განქორწინებით 26 წლიანი თანაცხოვრებისა და 3 წლიანი განქორწინების პროცესის შემდეგ ხვდებიან ამ სიაში. ნავთობის მაგნატმა ყოფილ მეუღლეს 974 მილიონ 790,317 čeki გამოუწერა და თავდაპირველად სიო არნალი ამ გარიგებას არ თანხმდებოდა, მაგრამ Continental Resources წელისაც ითხოვდა, თუმცა 2015 წელს განქორწინების საბოლოო საქმე დახურულად გამოცხადდა. და კიდევ ერთი, ვინც ამ სიაში ხვდება, ეს არის როი და პატრისია დისნეები 600 მილიონი დოლარით 42 წლიანი თანაცხოვრების შემდეგ 77 და 72 წლის წყვილმა განქორწინება გადაწყვიტა და ამ ხელა თანხა დაუჯდა ეს განქორწინება და ამ რეიტინგშიც თავისუფლად ხვდებიან მეხუთე ადგილზე. როი ვოლტ დისნეის ძმისშვილი არის ის და იმ დროისათვის მისი ქონება $1.3 მილიარდ შეადგენდა. განქორწინების შემდეგ კი მას ქონების თითქმის ნახევარი დაკარგული ჰქონდა და Forbes-ის 400-ის სიაში უბრალოდ ვეღარ მოხვდა. ამ ყველაფერს დეტალურად ვებგვერდზე ნახავთ Forbes-ზე, აუცილებლად წასაკითხების სიაში, ასევე ბუკა პეტრიაშვილის ორშაბათის ბლოგიც უნდა მოახვედროთ, სუპერ სათაურით, გაიღიმეთ თქვენ პრეზიდენტად გირჩევენ და სუპერ ფოტოტი, რომელიც აუცილებლად გაგაღიმებთ კიდეც. რთული მისახვედრი არ არის, რომ ამ კვირის ბლოგი უკრაინის საპრეზიდენტო არჩევნებს ეძღვნება. ბევრია ცხოვრებისეული სიბრძნეც, ოდესელი ებრაელების ხუმრობებისა და ანეკდოტებში და არანაკლებ ტკბილ მწარეს სიმართლეც, იუმორს არც დანარჩენი უკრაინა უჩივის. ერთი სიამოვნება ჩემს კიევალ თუ ლვოველ მეგობრებთან შეხვედრა, მათ მიერ მოყოლილი ისტორიების მოსმენა, იქნება ეს პოლიტიკაზე საუბრის დროს თუ უბრალოდ მოლხენისას წერს ბუკა პეტრიაშვილი და ხო და თქვენ შეგიძლიათ ბუკას ამ ბლოგის კითხვისას მოილხინოთ, რამდენად მოსალხენად აქვთ საქმე უკრაინელ ამომრჩევლებს. ამაზე საფიქრალი შეგვიძლია დავიტოვოთ. ძალიან საინტერესო ანალიზის წაკითხვის შემდეგ დარწმუნებული ვარ, ბევრ მნიშვნელოვან ინფორმაციასაც მოისმენთ. არც ვებგვერდის სტუმრები მოიწყენთ და ძალიან ბევრი საინტერესო გელი სხვათა შორის ამ თვის ჟურნალის გამომწერებსაც დეტალებზე უკვე ანუკა ჯოხაძე მოგუყვება. გამარჯობა, მე ვარ ანუკა ჯოხაძე და Forbes-ის აპრილის ცხელ ნომერს წარმოგიდგენთ. უმთავრესი სიახლე პირველად ქართული Forbes-ი დამოუკიდებელი რეიტინგების გამოქვეყნებას იწყებს. ამ საქმეში კი მისი პარტნიორი საერთაშორისო აუდიტორული კომპანია Grant Thornton-ია. დიახ, ამიერიდან და თითქმის ყოველთვე. მსოფლიოს გავლენიანი ბიზნეს გამოცემა Forbes-ის რეიტინგებს წარმოგიდგენთ. აპრილში კი 100 უმსხვილესი ქართული კომპანიით ვიწყებთ. პირველად საქართველოში სრულფასოვანი რეიტინგი ყველაზე გავლენიანი ბიზნეს გამოცემის მიერ. საქართველოს 100 უმსხვილესი კომპანია, რომელზეც ქვეყნის ეკონომიკის თითქმის ნახევარი მოდის. ყდაზე ამ რეიტინგის ლიდერია თითქმის $1.5 მილიარდ წლიური შემოსავლის მქონე Socar Energy Georgia. ასევე მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანები და ბიძინა ივანიშვილის ადგილი ამ სიაში. Forbes-ის მილიარდერთა სიის ახალწვეულები და სიიდან გაცხრილულები. ექსკლუზიური ინტერვიუ პიტერ ჯექსონთან, რომლის კომპანიამაც ქართული აჭარაბეთის საკონტროლო პაკეტში 116 მილიონი ევრო გადაიხადა. მთავარი რედაქტორის გიორგი ისაკაძის ექსკლუზიური ინტერვიუ მამუკა ხაზარაძესთან. Forbes-ის გამოძიება, პრეზიდენტი ტრამპის საიდუმლო ქონება და ჩვენი ანალიტიკა, გაზპრომი და დივერსიფიკაცია. კითხვები, რომლებიც პასუხს მოითხოვს. მოკლედ, იკითხეთ Forbes-ი, გამდიდრების გამოცდილი გზამკვლევი. არანაკლებ საინტერესო ინგლისურენოვანი გამოცემა, რომლის cover ისტორიების ნებისმიერი ქვეყნის Forbes-ის რედაქცია შეშურდებოდა. მოკლედ Forbes-ი აუცილებლად უნდა იკითხოთ. მე რა თუ ბრიტანელი არ ხართ და ჯერ დასვენებისათვის მიმართულებასაც არ არჩევთ. ამ ორის კომბინაციისათვის კი BBC-მ დაწერა, რომ ბულგარეთის სანი ბიჩი ბრიტანელებისათვის ევროპის ყველაზე იაფ საზაფხულო კურორტად დასახელდა. შავი ზღვის კურორტი დაბალი ფასებით ლიდერია, მას პორტუგალიის კურორტი ალგარვე მოჰყვება. ჩამონათვალში მესამე და მეოთხე პოზიციებს
კი თურქეთის მარმარისი და ესპანეთის ტორემოლონისი ინაწილებენ. ამ მხრივ ყველაზე ძვირადღირებული და ტურისტებისათვის სასურველი ადგილმდებარეობა იტალიაში სორენტო არის, რომლის ფასებით სანი ბიჭისას 3-ჯერ აღემატება. სამწუხაროდ ჩავის ზღვის სანაპირო საქართველოს მხრიდან ამ ჩავნათვალში არ არის და იმედია სხვა უფრო მიმზიდველი განსაზღვრებებით შერჩეულ სიაში ვიხილავთ მალე ბათუმს, ქობულეთს ან ნებისმიერ კურორტს, რომელიც ჩვენს ქვეყანაში სტუმრებს გაანებივრებს. მერე BBC-ც კიდევ უფრო მეტს ისაუბრებს ჩვენზე და იმედია Discovery-ის გადაცემებშიც მოხვდებით ძალიან ბევრი საინტერესო ამბით. ამ ორმა უმსხვილესმა მედია კომპანიამ სხვათა შორის 10 წლიანი პარტნიორობის შეთანხმება გააფორმა. 180 მილიონ ფუნტიანი გარიგების მთავარი მიზანი სატელევიზიო პროდუქციის გამოწერის ერთობლივი სერვისის შექმნა იყო. Guardian-მა დაწერა, რომ ახალი პლატფორმა Netflix-ის მსგავსად მომხმარებელს მისცემს შესაძლებლობას კატეგორიების მიხედვით შეარჩიონ სასურველი შოუ. შეთავაზება BBC-ს ექსკლუზიურ პროგრამებს, ბუნების ისტორიის, ცხოველების, თავგადასავლებისა და სამეცნიერო ჟანრის თემატიკასაც მოიცავს. Discovery-მ საკუთარ ბიბლიოთეკაში BBC-ს დოკუმენტური ფილმების ნაწილის განთავსების უფლებაც მოიპოვა და ამ თანამშრომლობის შედეგად 10 წლიანი პარტნიორობის ფარგლებში შექმნილი სერვისი დიდი ბრიტანეთის, ირლანდიის და ჩინეთის ბაზრებს დაფარავს. ამასობაში კი CNN-ი წერს, რომ Netflix-მა ამერიკელ მომხმარებელს ელექტრონული წერილები დაუგზავნა, რომლითაც შეატყობინა, რომ მაისიდან მათ სტრიმინგის მომსახურებაზე საფასური გაეზრდებათ. Netflix-მა ფასების ზრდის შესახებ ჯერ კიდევ იანვარში გააფრთხილა მომხმარებელი. მაშინ კომპანიაში თქვეს, რომ ოდნავ გაზრდილი გადასახადი მათ მეტი სატელევიზიო შოუს და ფილმების შექმნის შესაძლებლობას მისცემდა. კერძოდ, საბაზისო მომსახურება $8-დან $9-მდე გაიზარდა, HD სტრიმინგის პაკეტი კი $11-დან $13-მდე. პრემიუმ პაკეტის შემთხვევაში მაქსიმალური ფასი არის $16-მდე გაზრდილი. Netflix-ის მაღალხარისხიანი ფილმების გარეშეც ავსტრიაში კინოსცენარი ქუჩაში სულ მალე განვითარდება. იმ შემთხვევაში მათ შორის ჩვენ თუ მოხვდებით იქ, მაგალითად ვენაში საჰაერო ტაქსი იჰენგი 2016 გამოსცეს და ავტოტაქსი საათში შეუძლია რომ 160 კილომეტრი დაფაროს. საჰაერო ტაქსი ამ დროისათვის ჯერ მხოლოდ სატესტო რეჟიმში მუშაობს და მისი გამოშვება 2019 წლის მეორე ნახევარშია დაგეგმილი. საწყის ეტაპზე ამ საჰაერო ტაქსით ტვირთის მიწოდება მოხდება, მეორე ეტაპზე კი უკვე მგზავრების გადაყვანასაც უზრუნველყოფენ. ავსტრიის მასშტაბით საჰაერო ტაქსების მომსახურების სერვისი ოფიციალურად 2025 წლიდან უნდა გაეშვეს, მანამდე კი საჭირო ინფრასტრუქტურის განვითარება მოხდება და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 2025 წლიდან ავსტრიაში საცობში მოხვედრის შანსი ფაქტობრივად გაქრება, ისიც თუ ჰაერში არ მოხვდით საცობში, გამოიძახებთ საჰაერო ტაქსს და ასე გადაადგილდებით დანიშნულების ადგილამდე. ახლა დრო ისევ ქართულ რეალობას დაუბრუნდეთ. საქართველოს მთავრობამ ომეგა ჯგუფის საქმეზე სტოკჰოლმის არბიტრაჟის გადაწყვეტილებას გაასაჩივრებს. იუსტიციის სამინისტრომ გუშინ გაავრცელა განცხადება, რომლის მიხედვითაც საქართველო დაკისრებულ ხარჯებსაც არ გადაიხდის. 1 მაისიდან კი მსხვილ კომპანიებს ელექტროენერგიის შეძენა თავისუფალ ბაზარზე მოუწევთ. ყურძნისეული წარმოშობის ალკოჰოლი ან სასმელსა და ყურძნისეული წარმოშობის სპირტის მაქსიმალური კონტროლისათვის ღვინის ეროვნულმა სააგენტომ 100,000 ლარი გამოყო. კიდევ ერთი სიახლე, რომელიც BMG-მ გუშინ ექსკლუზიურად დაწერა, გიორგი ჭირაქაძემ დატოვა თანამდებობა საქართველოს ბიზნესმენთა ასოციაციას უკვე სოსო ფხაკაძე უხელმძღვანელებს. ჭირაქაძემ კოლეგებს და ასოციაციის წევრებს გადაწყვეტილების შესახებ გუშინ განცხადებით აცნობა, რომელშიც ამბობს, რომ ის ტოვებს თანამდებობას და მისი კომპანია რჩება გაერთიანებაში, რომელიც ამავე წერილის მიხედვით დღეს წევრების მაქსიმალურ რაოდენობას ითვლის. ბიზნეს გაერთიანება თითოეული ჩვენგანის ძალისხმევის, აქტიური ჩართულობის და მონდომების შედეგად საქართველოში ყველაზე გავლენიანი და ანგარიშგასაწევი ინსტიტუტია, რომელსაც პატივს სცემენ ისინი კი ვისთვისაც სრულად უცხო ბიზნესი და მასთან დაკავშირებული საკითხები. ამ თემასთან დაკავშირებით ჭირაქაძე აღნიშნავს, რომ რაც შეეხება შემცვლელს წესდების შესაბამისად მის პოსტს ასოციაციის პირველი ვიცე-პრეზიდენტი სოსო ფხაკაძე დაიკავებს. ჯერჯერობით სოსო ფხაკაძეს კომენტარი მის თანამდებობასთან დაკავშირებით არ გაუკეთებია ან არ უთქვამს, გეგმავს თუ არა უკვე არჩევნების შემდეგ მან ოფიციალურად დაიკავოს ჭირაქაძის შემცვლელის თანამდებობა. გუშინვე ომეგას დამფუძნებელმა ზაზა ოქუაშვილმა სტოკჰოლმის საერთაშორისო საარბიტრაჟო სასამართლოში იუსტიციის სამინისტროს მოუგო. განაცხადა ამ ჯგუფის აღმასრულებელმა დირექტორმა ლევან აღდგომელაშვილმა საგანგებო ბრიფინგზე და აღნიშნა, რომ ბიზნესმენმა ქართული სასამართლოს გადაწყვეტილება OJT-ის მთელი ქონების იძულებით რეალიზაციაზე საერთაშორისო საარბიტრაჟო სასამართლოში გაასაჩივრა და ეს პროცესი ნაწილობრივ მოგებულია.
სტოკჰოლმის საერთაშორისო სასამართლოს საგანგებო მოსამართლის გადაწყვეტილებით საქართველოს ხელისუფლებას აეკრძალა საქართველოს სასამართლოს ძალაში შესული გადაწყვეტილების აღსრულება. ასევე საქართველოს მხარეს დაეკისრა საერთაშორისო სასამართლოს ბაჟის იურიდიული ხარჯისა და მათზე ლონდონის ბანკთაშორისი შეთავაზების ინდექსის მიხედვით დარიცხული 2%-იანი სარგებლის კომპენსაცია ზაზა ოქუაშვილის სასარგებლოდ. სტოკჰოლმის საგანგებო არბიტრაჟის გადაწყვეტილება არის სავალდებულო საქართველოს მხარესათვის. კომპანიას აქტივების სავალდებულო წესით რეალიზაციის შესახებ 2019 წლის 22 თებერვალს ეცნობა ამ დავაში საქართველოს მხარეს იუსტიციის სამინისტროს წარმოადგენდა, რომელსაც დაქირავებული ყავდა საერთაშორისო იურიდიული კომპანია და როგორც აღდგომელაშვილი განმარტავს, საქართველოს ბიუჯეტს ამ ეტაპზე ეს ხარჯი დაახლოებით 800,000 ლარი უჯდება, თუმცა მომავალში კიდევ უფრო უნდა გაიზარდოს დანახარჯი. სამინისტროს აყვანილი ყავდა ფრანგული კომპანია თავის ინტერესების დაცვისათვის და რომ დაეცვა თავის ინტერესების საერთაშორისო არბიტრაჟის სასამართლოში. ხარჯის გათვალისწინებით ეს დაახლოებით ბიუჯეტს დაუჯდება დაახლოებით 700,000 ლარი. ის პროცესი, რომ შეჩერებული იყო ზუსტად ეს უკანონო ქმედებები ომეგა ჯგუფის წინააღმდეგ ამ ეტაპზე. თუმცა პროცესი კიდევ მოგახსენებთ, რომ არ დასრულებულა, გაგრძელდება. ამ პროცესის შემდეგ, რა თქმა უნდა, ხარჯი საკმაოდ გაიზრდება ბიუჯეტს, იმისანაცვლოდ, რომ გარკვეულ დათმობაზე წამოსულიყო და შეეწყვითა თავისი უკანონო ქმედებები, პირიქით გრძელდება და ეს ბიუჯეტს უჯდება ხარჯი. გარდა იმისა, რომ ოჯითი თანხას ბიუჯეტში გადასახადს ვერ იხდიდა. საქართველოს მთავრობა ომეგა ჯგუფის საქმეზე სტოკჰოლმის არბიტრაჟის გადაწყვეტილებას გაასაჩივრებს. იუსტიციის სამინისტროს ინფორმაციით დაგისრებულ ხარჯებსაც არ გადაიხდის, მიუხედავად იმისა, რომ საგანგებო არბიტრმა ამ ნაწილში ოქუაშვილის მოთხოვნა მხოლოდ ნაწილობრივ დააკმაყოფილა. იუსტიციის სამინისტრო გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნავს, რომ საგანგებო არბიტრმა ასევე არ დააკმაყოფილა ოქუაშვილის მთავარი მოთხოვნა, რომელიც ეხებოდა სახელმწიფოს მხრიდან მომჩივანის კუთვნილ 11 კომპანიაზე რაიმე სახით საკუთრების შეზღუდვას ან მის რეალიზაციის აკრძალვას. საგანგებო არბიტრმა იუსტიციის სამინისტროს მიერ გავრცელებული განცხადების მიხედვითვე მიიჩნია, რომ ზაზა ოქუაშვილმა ვერ დაამტკიცა, რომ ქართული მხარე ახორციელებს ან აპირებს რაიმე ზომების მიღებას მოსარჩელის კომპანიების და ქონების მიმართ და შესაბამისად საფრთხე, რომელზეც მოსამართლე მიუთითებდა, იყო ჰიპოთეტური. ამავე განცხადებაში თეაძულუკიანის უწყება წერს, რომ საგანგებო არბიტრმა ნაწილობრივ დააკმაყოფილა მოსარჩელის მოთხოვნა და გადაწყვიტა, რომ საქმეში არსებული მასალების საფუძველზე სახეზეა დროებითი ზომების მიღების აუცილებლობა, თუმცა გაუგებარია რა მიზანს ისახავს საგანგებო არბიტრის აკრძალვა არ განხორციელდეს მომჩივანის და მისი კუთვნილი კომპანიის ოუჯითის მიმართ თბილისის საქალაქო სასამართლოს 2018 წლის 4 ოქტომბრის გადაწყვეტილებით გათვალისწინებული აღსრულების ღონისძიებები. ვინაიდან 2018 წლის 4 ოქტომბრიდან დღემდე აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ ისინი ისედაც არ განხორციელებულა. ბრიფინგზე, რომელიც ომეგა ჯგუფის აღმასრულებელმა დირექტორმა ლევან აღდგომელაშვილმა გამართა, კითხვა დაისვა ტელეკომპანია იბერიას მუშაობის განახლებასთან დაკავშირებითაც, რასაც აღდგომელაშვილის ასეთი კომენტარი მოჰყვა. მოდით მოვისმინოთ მისი პასუხი. ტელეკომპანია იბერიას მუშაობა, ეს თავიდან მე შარშანაც ვამბობდი ამას, როდესაც პირველად 26 ოქტომბერს მიეცა კომპანიას აქციური მარკები, მაშინაც მოგახსენეთ, მას მერეც ტელეკომპანიის მუშაობის განახლება იგეგმება. უბრალოდ ეს დამოკიდებული არის, კიდევ ერთხელ ვამბობ, როდის მოხდება ეს ფინანსურ მდგომარეობაზე მთელი ომეგა ჯგუფის. ჯორჯიან კაპიტალმა განახლებადი ენერგიის ბიზნესის მესტი ჭალაჰესის პირველი ფაზა ჩაუშვა, ამის პარალელურად კი გრძელდება მუშაობა მეორე ფაზის გაშვებაზე, რომელიც მიმდინარე წლის ივნისშია დაგეგმილი. კომპანიის აღმასრულებელი დირექტორის და თავმჯდომარის ირაკლი გილაურის განცხადებით, კომპანიას განახლებადი ენერგიის ბიზნესი წარმატებით შედგა და უკვე ბიზნესის შემოსავლის მობილიზებას დაიწყებს. 50 მეგავატიანი კასკადი სვანეთის რეგიონში საქართველოს ჩრდილო-დასავლეთ მხარეში მდებარეობს. კომპანიის განცხადებით საუკეთესო ევროპული მოწყობილობებით ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა 2017 წლის მაისშია დაანონსებული და მათივე ინფორმაციით ფაქტობრივმა ხარჯმა 1 მეგავატზე $1,200,000 შეადგინა, საიდანაც 70% სესხით ადგილობრივი და საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუციების მიერ იყო დაფინანსებული. ჯორჯია კაპიტალის გათვალისწინებით მესტია ჭალაჰესის წმინდა წლიური გენერაცია 171 გიგავატი უნდა იყოს.
მესტიის წყალარინების გამწმენდი ნაგებობის მშენებლობა იწყება. პროექტს საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია ახორციელებს და აზიის განვითარების ბანკი აფინანსებს. პროექტის შემსრულებელი კომპანიის გამოსავლენად ტენდერი მიმდინარეობს. პრეტენდენტებს წინადადების წარდგენა კი 2019 წლის 23 აპრილის ჩათვლით შეუძლიათ. პროექტის ფარგლებში უნდა აშენდეს თანამედროვე და საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი წყალარინების გამწმენდი ნაგებობა, რომელიც ჩამდინარე წყლების წმენდა სრული ბიოლოგიური ციკლის დაცვით განახორციელებს. 1 მაისიდან მსხვილ კომპანიებს ელექტროენერგიის შეძენა თავისუფალ ბაზარზე მოუწევთ. უკვე განისაზღვრა კრიტერიუმები, რომლის დაკმაყოფილების შემთხვევაშიც საწარმოო ვალდებულია პირდაპირ მომხმარებლად დარეგისტრირდეს. ვალდებულება შეეხება იმ კომპანიებს, რომლებიც თვეში მინიმუმ 5 მილიონ კილოვატ-საათ ელექტროენერგიას მოიხმარენ და ამ ელექტროენერგიას ან მის ნაწილს იღებენ 35-110 კილოვატის ძაბვის ან 610 კილოვატის ძაბვის დებარე მიწოდების წერტილებიდან. წყალმომარაგების ლიცენზიის მფლობელი სუბიექტებისათვის კი მიწისქვეშა მტკნარი წყლის მოპოვების ლიცენზიის პირდაპირ წესით გაცემა შესაძლებელი იქნება. მოქმედი კანონმდებლობით ბუნებრივი რესურსების სარგებლობის ლიცენზიის გაცემა აუქციონის წესით ხდება, თუმცა არის გამონაკლისი, რომელიც ტურისტულ და რეკრეაციულ ზონებზე ვრცელდება. მთავრობა პარლამენტს ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ კანონში ცვლილებებს თავაზობს. ამ კანონში დაგეგმილი ცვლილებების მიხედვით კი იქმნება სამართლებრივი მექანიზმი იმისთვის, რომ პირდაპირ წესით გაიცეს ლიცენზია მიწისქვეშა მტკნარი წყლის მოპოვებისათვის. ჯავახეთის ეროვნულ პარკში კარწახის ტბის მიმდებარედ 2 ახალი ეკოტურისტული კოტეჯი აშენდება. პროექტის განსახორციელებლად 113,772 ლარი გამოიყოფა, საიდანაც 73,950 ლარს ემპარტის პროგრამის ფარგლებში არასამთავრობო ორგანიზაცია Mercy Corps გამოყოფს. დარჩენილ 39,820 ლარს კი დაცული ტერიტორიების სააგენტოს სახელით კავკასიის ბუნების ფონდი დააფინანსებს. ვაზისა და ღვინის გერმანიის ქალაქ ჰანოვერში 8 აპრილს მიმდებარე ავიაფორუმში Roads Europe 2019-ში საქართველოს აეროპორტების გაერთიანება წარმოადგენს. გაერთიანების ხელმძღვანელის განცხადებით კი მსგავსი ფორუმები იძლევა შესაძლებლობას, რომ გლობალურ საავიაციო ბაზარზე საქართველოს მნიშვნელოვანი გეოგრაფიული ადგილმდებარეობის და ტურისტული პოტენციალის წარმოჩენა მოხდეს. მე-14 ყოველწლიურ ფორუმში მონაწილეობას ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან 1200 დელეგატი იღებს, მათ შორის 300 აეროპორტის 100 ავიაკომპანიის და ტურიზმის სფეროს 50 წარმომადგენელი. ვაზისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციის სპეციალური ღვინოების ჩამონათვალში შეტანისათვის ქართული ღვინო ბოლო პროცედურებს გადის. ქართული ტრადიციული მეთოდებით დამზადებულმა ღვინომ პარიზში გამართულ სამუშაო შეხვედრის მონაწილეების სრული მხარდაჭერა მოიპოვა. პროცედურა 2020 წელს დასრულდება. ჭაჭაზე დადუღებული ღვინის ქარვისფერი ღვინოს უაივის სპეციალური ღვინოების ჩამონათვალში დაჩქარებული წესით შესვლა 2017 წელს არის გადაწყვეტილი. ამ დროისათვის სპეციალური ღვინოების ჩამონათვალში სულ 7 ღვინოა. ეს არის შუშხუნა, ცქრიალა, შემაგრებული ლიქიორული, ბუნებრივად ტკბილი ღვინოები და ასევე საფუვრი საბკის ქვეშ დავარგებული ღვინო. პროცედურის დასრულების შემდეგ კი ქართული ტრადიციული მეთოდებით დამზადებული ღვინო უკვე უაივის სპეციალური ღვინოების ჩამონათვალში მერვე იქნება. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა უკვე ამინდის პროგნოზის დროა საქმიანი დილის ეთერში. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ ამინდი გამტარებული იქნება სამხრეთის რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების და ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთით მდგარი შედარებით ცივი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. რო გამოშვებით საქართველოში ღრუბლიანობა მოიმატებს. დასავლეთ საქართველოში უნალექო ამინდს ველოდებით. აღმოსავლეთში დღის მეორე ნახევრიდან ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი, 23 გრადუსი იქნება ბათუმსა და ქობულეთში, ქუთაისში 29 გრადუსია მოსალოდნელი, ზუგდიდში 30 გრადუსი იქნება, ანაკლიანში 23 გრადუსი დაფიქსირდება, ოზურგეთში 30 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, 25 გრადუსია ნავარაუდები, ონში და გორში, ცხინვალში, მარნეულში და რუსთავში კი მაქსიმუმ 24 გრადუსი დაფიქსირდება. ახალციხეში 23 გრადუსია ნავარაუდები, ბორჯომში 25, ბაკურიანში 18 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ახალ
ქალაქში. სტეფანწმინდაში კი სხვათა შორის 12 გრადუსია მხოლოდ ნავარაუდები და შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა და ელჭექი. თელავში დღის მეორე ნახევრიდან იქნება ასევე ხანმოკლე წვიმა და ელჭექი და 23 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 24 გრადუსია ნავარაუდები. აი ასეთი ამეთი იქნება მთელი საქართველოს მასშტაბით, თბილისში და სხვა ქალაქებში შედარებით დათვა აშკარად. მოკლედ გაზაფხული თანდათან უფრო ძალებს იკრებს და მე მგონი ზაფხულის ტემპერატურა შემოგვეჩვია ამ ორი დღის განმავლობაში. ასეთი 9 აპრილი დავიწყეთ საქმიანად, სულ რამდენიმე წუთში კი უკვე სტუმრებს უმასპინძლებთ. პროფესიულ კოლეჯებში რეგისტრაცია დაიწყო. საგაზაფხულო მიღებაზე სწავლის მსურველებს კი რეგისტრაცია 19 აპრილის ჩათვლით შეეძლებათ. ამ რეგისტრაციის გავლა შესაძლებელია როგორც საგანმანათლებლო რესურს ცენტრებში და პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამის განმახორციელებელ დაწესებულებებში, ასევე ონლაინ ვებგვერდზე www.emi.g და ამ თემით გავაგრძელებთ საუბარს პირდაპირ ეთერში. თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთდა სტუდიაში სტუმართან ერთად და სტუმარი არის საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტროს ზრდასრულთა განათლების სამმართველოს უფროსი მარიამ ზაქარაიშვილი. მოგესალმებით. დილა, თათია. სამინისტროს სახელი ისე გაიზარდა, სანამ სრულად მართლაც სასიამოვნო სიახლეა, მოკლედ პროფესიული კოლეჯების მიმართულებით სულ ცოტა ხნის წინ პრემიერმაც დაანონსა, რომ რიგი ცვლილებები იგეგმება, მათ შორის ხელფასების ზრდის კუთხით, ასევე ის, რომ წელს პირველად კერძო კოლეჯებსაც შეეძლოთ ჩართვა. მოდით პირველ რიგში ამ თემით დავიწყოთ, რადგან სიახლეა და განვმარტოთ მაყურებას. ამ მიღებაზე ესწრება თუ არა ამ კოლეჯების ჩართვა და ხელფასებს რაც შეეხება, აისახა თუ არა უკვე დასაქმებულებს. დიდი მადლობა, რომ ამ თემით დაინტერესდით. დიახ, ჩვენ უკვე მოვახერხეთ ის, რომ მასწავლებლები მეორე სემესტრიდან მიიღებენ გაზრდილ ხელფასს, რაც ძალიან დიდი ხანი იყო სასურველი მათთვის და გვიხარია, რომ გაორმაგებული და ბიუჯეტის ფარგლებში ჩვენ შევძელით 30%-ით გაგვეზარდა მათი დაფინანსება, რაც ძალიან დიდი მიღწევაა. ასევე შევიდა ცვლილება და მთავრობა მიიღო დადგენილება, რომლის მიხედვითაც კერძო კოლეჯებს უკვე მიენიჭათ უფლება, რომ სახელმწიფოსაგან მიიღონ დაფინანსება. მათ მოუწევთ გარკვეული პროცედურების გავლა, როგორც არის ელექტრონულ პროგრამაში, რომელიც არის განათლების სამინისტროს ერთიანი პლატფორმა ინფორმაციის ასახვა, იმისათვის, რომ ჩვენ ტექნიკურად შევძლოთ მათი დაფინანსება და სექტემბრისთვის დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი კოლეჯი უკვე შეძლებს შემოტანას. ტექნიკურად ეს უკვე იყო გაზაფხულზე შესაძლებელი, მაგრამ განაცხადები არ იყო მათი მხრიდან ჯერჯერობით შემოტანილი, მაგრამ სექტემბრისთვის ველოდებით მათ ძალიან მაღალ აქტიურობას და ჩვენ მზად ვართ, როგორც საფინანსების თვალსაზრისით, ასევე კონსულტაციის გაწევის თვალსაზრისით, რომ ეს ყველაფერი იყოს ერთიან პროცესში. კოლეჯზეა დამატებით საუბარი, რომელიც შეიძლება შემოგიერთდეთ პოტენციურად. ზოგადად მინდა გითხრათ, რომ კერძო კოლეჯების რაოდენობა უფრო მეტია ვიდრე სახელმწიფო კოლეჯების, 72-მდეა. ალბათ დაახლოებით ვფიქრობ, რომ ნახევარმა მაინც უნდა მოინდომოს თუ ყველამ არა შემოტანა და ამ სიკეთით სარგებლობა, იმიტომ რომ ისინი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ადვოკატირებას უწევდნენ იდეას, რომ სახელმწიფოს მხრიდან მიეღოთ დაფინანსება. შესაბამისად, მინიმუმ ნახევარი, ესე ვთქვათ, 30 კოლეჯი
მაინც უნდა შემოგვიერთდეს. და ამ ეტაპზე რო ვთქვათ, დღესდღეობით გაზაფხულო სესიაზე რაც უკვე ითქვა, რამდენ კოლეჯში ცხადდება და რამდენ პროგრამაზე ცხადდება, მიიღება უფრო დეტალურად მსურველებს, რომ მივაწოდოთ ინფორმაცია შეუძლია ასევე მონაწილეობის მე. მოგახსენებთ, ანუ როგორც იცით, 8 აპრილიდან 19 აპრილის ჩართულთა როგორც თქვა კოლეგა მოგახსენებთ, რაც შეეხება ვის შეუძლია პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებაში რომ მიმართოს, არის ერთადერთი პირობა, რომელიც საჭიროა ამ შემთხვევაში, ეს არის 9 კლასის დამამთავრებელი ატესტატი. ყველა იმ ადამიანს, ვისაც 9 კლასის დამამთავრებელი ატესტატი აქვს და ზედაზღვარი არ გვაქვს განსაზღვრული, შეიძლება მოზრდილებმა და ხანდაზმულებმაც მოგმართონ, მიიღონ მონაწილეობა ამ პროცესში. რეგისტრაცია შეიძლება გაიარონ ონლაინ, ან მივიდნენ თვითონ პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებაში, ან ადგილობრივ საგანმანათლებლო რესურს ცენტრში. ყველა ამ ლოკაციაზე შესაძლებელია. 3000 ადგილი არის საგაზაფხულო მიღებისათვის. მიმართულებად კვლავ რჩება ის მნიშვნელოვანი მიმართულები, რომლებიც ამ ბოლო დროს ბაზრისათვის არის მნიშვნელოვანი, ეს არის აგრარული მიმართულების პროგრამები, საამშენებლო მიმართულების პროგრამები და ტურიზმი. ანუ ეს ძირითადი 3 მიმართულებაა, რასაც საგაზაფხულო მიღებაზე ჩვენ მოვაქციეთ ფოკუსი და გამოვაცხადეთ ადგილები. პასუხობს იმ გამოწვევებს და შრომის ბაზარზე იმ დეფიციტურ პროფესიებს ის მოთხოვნა და მსურველთა რაოდენობა, ვინც აი ამ პროფესიებზე აბარებენ. თუ არის თანხმედრაში, თქვა და თუ მიდიან იმ მიმართულებით, სადაც უფრო მაღალია დასაქმება, თუ ისევ თქვა ძველ პროფესიებზე, რაც უფრო მენტალურად უფრო მისაღებია საზოგადოებისთვის, აქ ხდება კადრების ჩარიცხვა, როგორია ეს გადანაწილება. მოგახსენებთ, ანუ ტენდენციაც არის ესეთი, ზოგადად სახელმწიფოსი, რომ ტრადიციული პროგრამებიდან რაღაცნაირად გადავიდეთ იმ პროგრამებზე, რომელიც არის ბაზრისთვის აქტუალური. ანუ ეს ხაზი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანია ჩვენთვისაც სამინისტროს თვალსაზრისით. მეორე მომენტი, რომელიც აქ მნიშვნელოვანია, რასაც თქვენ მე მკითხეთ, რას ირჩევს მოსახლეობა. ჯერჯერობით მაინც არის ტენდენცია, რომ აირჩიონ ეგრეთ წოდებული საოფისე საქმიანობები, როგორც არის საბუღალტრო საქმე. ასევე ძალიან მოთხოვნადია ხოთეშორის ბაზარზე, ვერ ვიტყვი, რომ ბუღალტრები არ ჭირდებათ, თუმცა ადამიანების არა იმ დოზით, რომელსაც თქვათ შეიძლება თვითონ მოსახლეობა ირჩევდეს. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ძალიან დიდ პოპულარიზაციას ვუწევთ ისეთ პროგრამებს, როგორც არის საამშენებლო მიმართულება, სადაც ძალიან დიდი დაკვეთა არის ბაზრის მხრიდან, სერვისი და მომსახურება, სადაც ასევე დიდი დაკვეთაა, მაგრამ შესაძლებელია მოსახლეობა თავს იკავებდეს ჯერჯერობით გარკვეულ სტერეოტიპებს და თქვათ მუშაობის ბოლო წლების სამინისტროსი რამდენად იზრდება თუ შევადარებთ თქვათ რამდენიმე წლის წინანდელ 3 წლის 5 წლის პერიოდს. ბუნებრივია, რომ 5%-იანი, 3%-იანი ზრდა ყოველწლიურად არსებობს რეგისტრანტთა და ჩარიცხულთა რაოდენობის მიმართულებით და განსაკუთრებით ამ პროგრამებზე, რომელიც მე ახლა ვახსენე. ასევე ძალიან დიდი პროპაგანდა მიმდინარეობს ხოლმე, რომ გენდერული ბალანსი არსებობდეს პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებებში და არ არსებობდეს ქალებისათვის და მამაკაცებისთვის განკუთვნილი პროფესიები. ანუ ამ კუთხითაც ხოთეშორის დაბალანსებულია, მაგრამ ჯერჯერობით კიდევ რჩება ტექნიკური მიმართულებები, სადაც თუ შევხედავთ კოლეჯი გამახსენდა. ზესტაფონის კოლეჯი ყავს ახლა ქალბატონები, მაგრამ უფრო მეც ვისურვებდით. ანუ ზოგადად პროფესიული განათლების სისტემაში დიდი განსვლა არ არის ქალებისა და კაცებს შორის, მაგრამ არის პროფესიები, სადაც ჯერ კიდევ მხოლოდ მამაკაცები. თელ საქართველოს ყველა რეგიონს ფარავს დღესდღეობით პროფესიული კოლეჯები და თუ იგეგმება სამომავლოდ კიდევ დამატებით გახსნას უშუალოდ სახელმწიფოს, თუ ეს არის ის გზა, რომ კერძო კოლეჯების შემოსვლით მოხდება თქვათ ყველა დეფიციტის ამბავზე. ეს ძალიან კარგი კითხვაა, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი საკვანძო მომენტი, სადაც გაზრდილი ბიუჯეტი, რაც პრემიერმა ასევე დაანონსა განათლების სისტემაში გაზრდილი დაფინანსება, სადაც წავა პროფესიული განათლების სისტემაში, ეს არის რაოდენობის და პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებების, მათ შორის სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული. ბუნებრივია, 2019 წელს მარტო 7 ლოკაცია დაემატება უკვე საამშენებლო პროცესები მიმდინარეობს ამ ლოკაციებზე და 2020-თვის უკვე განსაზღვრული გვაქვს ახალი ლოკაციები. ეს ერთი მიმართულებაა, ანუ ახალი კოლეჯები, რა თქმა უნდა, რეგიონის პრინციპით გათვალისწინებული, როგორც მოცულობა, ასევე პროფესიები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაც არ იყოს არამიზნობრივად გამოყენებული ხარჯი და იყოს ძალიან მიზანმიმართული და მეორე კონკრეტული მიმართულება ეს არის სკოლებში. ჩვენ გვინდა 2000-ზე მეტი სკოლაა, ხო, საგანმანათლებლო, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ ბაზად. ანუ რამდენიმე, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურა იქნება მოსამზადებელი, თორე დანარჩენი ადამიანური რესურსით შეიძლება ადვილად მივიყვანოთ. ამიტომ სკოლების ბაზაზეც მინიმუმ ერთი საგანმანათლებლო პროგრამა იგეგმება, რომ იყოს მომავალ წლებში ნელ-ნელა გავზრდით ამ რაოდენობას. იმიტომ რომ ბიუჯეტის კვალდაკვალ შესაძლოა გამოყენებული იყოს ეს თანხა ინფრასტრუქტურული. პირდაპირ ეს უნდა მოხმარდეს ხელმისაწვდომობის გაზრდას და ხარისხის გაზრდას საგანმანათლებლო კოლეჯების და პედაგოგები, ვინც ასწავლიან, მათი რაიმე კუთხით გადამზადება და მათი თანამედროვე ტენდენციებამდე მიყვანა როგორ იქნება. მოგახსენებთ, ანუ ერთ-ერთი ყველაზე
საკონცო მნიშვნელოვანი მომენტია, ვინ ასწავლის და როგორ ასწავლის პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამაში, იმიტომ რეალურად ისინი ეხებიან სტუდენტებს და რა თქმა უნდა, იგეგმება ჩვენ ვიწყებთ 2019 წლის სექტემბრიდან ვიწყებთ ახალ სქემას, ანუ როგორც სკოლაში არსებობს, ასევე პროფესიული განათლების სისტემაში იქნება მასწავლებელთა პროფესიული განვითარების სქემა და ანუ ამ სქემაში პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულების პედაგოგები და ეს პირდაპირ მიმულია ასევე სახელმწიფო მონეტარულ ზრდასთან. ეს იქნება დივერსიფიცირებული როგორც სკოლის პედაგოგები, ასევე პროფესიული კოლეჯების პედაგოგები იმ სქემის მიხედვით თუ იქნება სქემა იქნება განკუთვნილი პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულების მასწავლებლებისთვის ცალკე სისტემა ხდება და უკავშირდება დივერსიფიცირებულ სახელმწიფო სისტემას. და ასევე რომ მკითხოთ ყველაზე მთავარი, რაზეც მიდის საუბარი, რომ უნდა იყოს დუალური, უნდა იყვნენ დამსაქმებლები ჩართულები და დასაქმების კუთხით რამდენად იზრდება იწელს თქვათ დამატებით დღესდღეობით რამდენი დამსაქმებელი კომპანიაა ჩართული და დასაქმების მაჩვენებლები როგორია, რომელ პროფესიებზეა ყველაზე მაღალი და რამდენი პროცენტია თუ შეგვიძლია ჩვენ მაყურებელს კიდევ ერთხელ უთხრათ, რატომ არის ალბათ ყველაზე კარგი პროფესიულ კოლეჯებში სწავლა. ჩვენ სულ ამას ვიძახით, რომ პროფესიული განათლება, იმიტომ ერთ-ერთი ყველაზე უმხიბვლელი მიმართულება, რომ ეს არის უმოკლესი გზა დასაქმებისკენ, ანუ ეს არის ყველაზე მთავარი და არის რიგი პროფესიები, სადაც დასაქმებულს უფრო მეტი ხელფასი აქვს, ვიდრე ვთქვათ სხვა სფეროში, მაგალითად, მასწავლებელს ან აკადემიურ სისტემაში დასაქმებულ ადამიანებს. ჩვენ ყოველწლიურად განათლების სამინისტრო ვაკეთებთ კურსდამთავრებულთა კვლევას და მაგალითად 2019 წლის მონაცემი 19 წელს ჩვენ გავაკეთეთ 2018 წლის კურსდამთავრებულების კვლევა და დასაქმების მაჩვენებელი არის 60%, რაც ჩვენ ძალიან გვახარებს, იმიტომ რომ წინა წლის შედეგი იყო 56.2. ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ მზარდია ტენდენცია. ასევე მართალი გითხრათ, იგრძნობა ძალიან გაზრდილი мотиваცია კერძო სექტორის რომ ჩაერთონ პროცესში. თავიდან 2-3 დამსაქმებელი ყავდა და სულ და იგივე სახეებს ხედავდით ხოლმე შეხვედრებზე რომ მოდიოდნენ. დღეს შეიძლება ითქვას, რომ ასე ვთქვათ 60 დამსაქმებელი მაინც არის მინიმუმ გეუბნებით აქტიური, რომელიც საგანმანათლებლო პროცესში თავის ღირებულებას ხედავს და სხვადასხვა ფორმით არის ჩართული. მე ვლაპარაკობ აი უშუალო თვით საგანმანათლებლო პროცესის განხორციელებაში არის ჩართული და აღარ ვლაპარაკობ იმ პატარ-პატარა ბიზნესებზე, რომელიც მემორანდუმებით ასე ვთქვათ შესული არის პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებაში და ერთვიან პრაქტიკას ახორციელებს. ანუ ერთვიანი პრაქტიკის განმახორციელებელი გაცილებით მეტია, მაგრამ 60 დამსაქმებელი, ესე უხეშად რო გითხრათ, არის ის მოცემულობა, ვინც დუალური განათლების პროცესში არის ჩართული, ან ჩვენთან ერთად კოლეჯი აქვს დაფუძნებული და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მონაწილეობა მათი მხრიდან არის განსხვავებული ფორმის. ერთ-ერთი აქტიური სამშენებლო სექტორია, როგორც ერთ-ერთი ალბათ ყველაზე უფრო თვითონ ეკონომიკურად და ძლიერი და ძალიან დაინტერესებული, იმიტომ რომ მათი ხარისხიანი პროექტები პირდაპირ არის დაკავშირებული ადამიანურ კაპიტალთან და სწორედ ზესტაფონშიც ეს თანა დაფუძნებული კოლეჯიც არის კერძო კოლეჯთან ერთად გაკეთებული. ისურვებთ რომ მეტი დამსაქმებელი იყოს ჩართული, მეტი რეგისტრაციის მსურველი იყოს კოლეჯებში და რაც მთავარია ამ ყველაფერმა მე მივახციოთ იმ მიზანს და იმ შედეგებზე გავიდეთ, რაც გვინდა. დიდი მადლობა სტუმრებისთვის. მარიკა ზაქარეიშვილი, განათლების, მეცნიერების, კულტურის, სპორტის სამინისტროს დასრულთა განათლების სამმართველოს უფროსი სტუმრობდა 9 აპრილის საქმიან დილაში. მადლობა თათიას და მის სტუმარს, ნამდვილად მნიშვნელოვანი, საჭირო და საინტერესო ინფორმაციებისათვის. თათია ჯაბიჭაძემ ამ ეთერისათვის მხოლოდ ამ ნაწილში არის შრომა. ქალაქის შუაგულში და ქალაქისგან შორს ეს მეტრაპარკის მთავარი კონცეფცია და ეს კონცეფციაც მოიკითხა. იმის გათვალისწინებით, რომ უძრავი ქონების ბაზარზე მოთხოვნა სწორედ მსგავსი ტიპის დასახლებებზე იზრდება, კომპანია კომპლექსის ტერიტორიაზე 3 საცხოვრებელ სახლს ააშენებს, რა მთავარი უპირატესობებით გამოირჩევა ბაგებში არსებული მეტრა დეველოპმენტის კუთვნილი ტერიტორია. ნახოთ სიუჟეტი. კომპანია მეტრო დეველოპმენტი გამორჩეული პროექტის მეტრაპარკის მშენებლობის დასკვნით ეტაპზე გადავიდა. კომპანიის შუაგულში მდებარე მეტრას უბანი სწორედ იმ გამოწვევებს პასუხობს, რომელიც ურბანიზაციის პროცესს უკავშირდება. ქალაქის ცენტრიდან 7 წუთის სავალზე კომპანია მობინადრეებს, 7 და ეკოლოგიურად სუფთა გარემოს თავაზობს, რომლის შექმნაზეც უწყვეტ რეჟიმში ზრუნავს. თვლით, რომ დღეს თანამედროვე თბილისს და მის მაცხოვრებლებს სჭირდებათ ეკოლოგიურად სუფთა და მშვიდი კომპლექსური ტიპის დასახლება. მზარდი ურბანიზაციის პირობებშიც კი კომპანიამ თავისი ჩანაფიქრის შეექმნა მშვიდი და ეკოლოგიურად სუფთა გარემო წარმატებით განახორციელა მეტრაპარკის სახით. დღეს პროექტი უკვე დასრულების ფაზაშია და 3 ახალი სახლის მშენებლობის შემდეგ ის თავის საბოლოო სახეს მიიღებს. დღესდღეობით კომპლექსი გვთავაზობს ქალაქის ცენტრიდან სულ რაღაც 7 წუთის სავალზე
შედარებით სუფთა ჰაერს, დაცულ გამწვანებულ სივრცეს, მკვიდრო შეკრულ დასახლებას, ბაღებით, სკვერებით, მოსასვენებელი ადგილებით. სწორედ ეს უპირატესობებია, რის მიხედვითაც ჩვენმა მაცხოვრებლებმა აირჩიეს მეტრაპარკი. 2015 წლიდან, ანუ მას შემდეგ, რაც მეტრა დეველოპმენტი პროექტ ჩაუდგა სათავეში, კომპანიამ 20 მილიონამდე ამერიკული დოლარის ინვესტიცია განახორციელა. 2018 წელს გამწვანების პროექტზე 55,000 ლარი, სკვერების მოწყობაზე 150,000, ხოლო სტადიონისთვის 155,000 ლარი დახარჯა. აღნიშნული სამუშაოები მიუთითებს იმაზე, რომ კომპანია ორიენტირებულია არსებული გარემოს განვითარებასა და მოფრთხილებაზე. სწორედ ეს განაპირობებს იმას, რომ მეტრაპარკის ტერიტორიაზე არსებული უძრავი ქონების ფასი წლიდან წლამდე იზრდება. მაგალითისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2016-დან დღემდე ამ 2 წლის განმავლობაში 1 კვადრატულ მეტრზე ფასი 20-25%-ით არის გაზრდილი. დღეს კომპანიას დასაქმებული ყავს 25 ადამიანი, პროექტზე ასევე მუშაობდა 20-მდე კონტრაქტორი კომპანია, რომელთაგანაც თითოეულს 10-ობით დასაქმებული ყავს. უძრავი ქონების ვებ-პორტალის All Property-ის წარმომადგენელი ბაზრის ბოლო ტენდენციებზე ამახვილებს ყურადღებას, რომლის მიხედვითაც ბაზარზე მოთხოვნა სწორედ მეტრაპარკის მსგავს დასახლებებზე იზრდება. დავით მირიანაშვილი სამომავლოდ მსგავს კომპლექსებში ფასების ზრდასაც პროგნოზირებს. ცენტრალურ უბნებში ტრანზაქციების რაოდენობა კლებულობს, ეს განპირობებულია თბილისში ქაოტური განაშენიანების გამო, თუმცა ისეთი სამშენებლო პროექტი, როგორც არის მეტრაპარკი, ეს არ კარგავს აქტუალობას მყიდველში, რადგან უპირატესობა ენიჭება ეკოლოგიურად სუფთა გარემოს, ინფრასტრუქტურას და ცენტრალურ რეალურად ცხოვრობ ცენტრალურ ქალაქში, ხმაურისგან შორს მკვიდრო გარემოში. ფასების მხრივ მსგავს პროექტებში გრძელვადიან პერსპექტივაში ზრდადი იქნება და შენარჩუნდება ეს ზრდა. მეტრაპარკი ამ დროისთვის დამოუკიდებელ 19 შენობას მოიცავს. პროექტის ფარგლებში კი დამატებით 3 საცხოვრებელი სახლის აშენება იგეგმება. საპენსიო სააგენტოს 2018 წლის ანგარიშგების გარე აუდიტს EY შეუსრულებს. ეროვნული ბიბლიოთეკა, საბიბლიოთეკო ასოციაცია და მოძრაობა ეკვილიბრიუსის სოფელ ვეჯინის დარბეული ბიბლიოთეკის ფონდს აღადგენს. უნებრივია არის უსაფრთხო მოხმარებასთან დაკავშირებით კი რეგულაციები უახლოეს მომავალში ამოქმედება. ბიზნეს სიახლეებით განვაგრძობთ საქმიანი დილის ეთერს. კობა გონეტაძემ პარლამენტის წევრებს, რომლებმაც ფრაქციის სახელით მისი მოხსენება შეაფასეს, მოусმინა და შემდეგ პარლამენტში ორდღიანი ვიზიტი შეაჯამა. პირველ რიგში TBC ბანკის საქმეზე საუბრისას მან თქვა, რომ 2007-2008 წლების ტრანზაქციასთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის პრეზიდენტი იმედს გამოთქვამს, რომ ეს იქნება ბოლო შემთხვევა, როცა ასე საჯაროდ მოუწია მას ახსნა განმარტებების გაკეთება. გონეტაძემ კიდევ ერთხელ განმარტა მისი როლი საზედამხედველო ორგანოს საქმიანობით შემოიფარგლება და პოლიტიკურ განცხადებებს ვერ გააკეთებს. აქვე ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელმა თქვა, რატომ არ ისაუბრა TBC ბანკის საქმეზე ვრცლად დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტზე, როცა ის პირველად მივიდა ამ საქმესთან დაკავშირებით პარლამენტში. მაშინ გონეტაძემ თქვა, რომ ეროვნული ბანკის საზედამხედველო ღონისძიებებზე საჯაროდ საუბარი ფინანსურ ინსტიტუტს დააზარალებდა. დეტალები აბსოლუტურად განხილვების დროს რამდენჯერმე გაისმა ფრაზები ბანკის გაკოტრება, მიანაბრეების პრობლემები, სურს დავარწმუნო საზოგადოება და თითოეული ამ დარბაზში მყოფი, TBC ბანკი ისევე როგორც ქვეყნის მთლიანი საფინანსო სისტემა არის ჩვენს რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე კარგად განვითარებული და სტაბილური. სწორედ იმიტომ, რომ არ გვინდოდა ბანკს რაიმე ზიანი მიდგომოდა, საკუთარი რეპუტაციის შელახვის რისკის ფასად ვცდილობდით არ გვესაუბრა დეტალებზე. ასეც იყო, ვიდრე ეროვნული ბანკის მიმართ წარმოსული თავდასხმები თავად არ გახდა რისკის შემცველი საფინანსო სისტემისათვის. რაც შეეხება მეორე საკითხს, ეს უკვე 2019 წლის 1 იანვრიდან ამოქმედებული საბანკო რეგულაცია. ამ თემის შეჯამებისას ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ბანკის გადაწყვეტილებები ზოგჯერ არაპროპორციულია, თუმცა პირდაპირ არაპოპულარულია, თუმცა ფინანსური სექტორის განვითარებისა და სტაბილურობისათვის არის ის მიღებული. რაც შეეხება რეგულაციების გადახედვას, გონეტაძე ამბობს, რომ ასეთ გადაწყვეტილებას მეტი დრო და ანალიზი სჭირდება და ჯერ მხოლოდ 3 თვე არის გასული. გრძელვადიან პერიოდში კი შესაძლოა არის საკითხი გადახედილი იყოს. სურს საზოგადოებამ გაითვალისწინოს, რომ ჩვენ ორიენტირებულები ვართ გრძელვადიან შედეგებზე და არა მოკლევადიან ეფექტებზე. ასევე როგორც
გამოსვლაშიც აღნიშნე, ეს არის საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკა და სურათის დასანახად მონაცემების შეფასება და ანალიზი გჭირდება, რის შემდეგაც აუცილებლობის შემთხვევაში საჭირო ცვლილებებსაც განვახორციელებთ. ასევე შეგახსენებთ, რომ ეროვნული ბანკის საბჭოს წევრების მანდატის ხანგრძლივობა სწორედ იმიტომ არ ემთხვევა საარჩევნო ციკლს, რომ პოლიტიკოსებისაგან განსხვავებით კონდეს თავისუფლება მივიღოთ არაპოპულარული, თუმცა ქვეყნისათვის აბსოლუტურად აუცილებელი და გადაუდებელი ზომები. კრედიტის აღების მსურველებს ახალი რეგულაციების ამოქმედების შემდეგ პრობლემები შეექმნათ. ასეთია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგები. კვლევა მოიცავს იანვრიდან ამოქმედებული საპენსიო რეფორმის შეფასებასაც მოქალაქეთა უმრავლესობა ხელისუფლების მიერ გადაწყვეტილებას და რეფორმას უარყოფითად აფასებს. კვლევის ფარგლებში გამოკითხულთა 64%-ს სმენია დაწესებული ახალი შეზღუდვების შესახებ. ცვლილებების ამოქმედების შემდეგ გამოკითხულთა 14%-მა სცადა ახალი კრედიტის აღება, რომელთაგანაც 64%-ს ესხის აღების პროცესში პრობლემები შეექმნა. გამოკითხულთა 87%-ს ამ კვლევის თანახმად სმენია ახალი საპენსიო სქემის შესახებ, თუმცა ამ ადამიანთა უმრავლესობა, ანუ 53% ამ პროგრამას უარყოფითად აფასებს. ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ვალდებულებების აუქციონზე 20 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების 182 დღიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდებია გაყიდული. აუქციონში მონაწილეობა კი 6-მა კომერციულმა ბანკმა მიიღო, მოთხოვნა 48 მილიონი ლარი შეადგინა. მინიმალური საპროცენტო განაკვეთი 6.58%-ით, მაქსიმალური კი 6.7%-ით, საშუალო კი 6.65%-ით განისაზღვრა. რაც შეეხება ისევ საპენსიო სააგენტოს, პარლამენტმა ამ სააგენტოს 2018 წლის ანგარიშგების გარე აუდიტის განსახორციელებლად აუდიტორული ფირმა შეურჩია. საკანონმდებლო ორგანოს გადაწყვეტილებაში აღნიშნულია, რომ სააგენტოს აუდიტს Ernst & Young, ანუ EY განახორციელებს. სააგენტოს 2018 წლის ანგარიშგების გარე აუდიტის ხარჯები აანაზღაუროს საჯარო სამართლის იურიდიულმა პირმა, ანუ საპენსიო სააგენტომ, დაევალა საპენსიო სააგენტოს აუდიტორულ ფირმასთან, SPS EY-სთან, ასევე ხელშეკრულების გაფორმება. ამასთან დაკავშირებით პარლამენტის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაში აღნიშნული შემოწმების სრული ღირებულება კი 29500 ლარით არის განსაზღვრული. ბუნებრივი აირის უსაფრთხო მოხმარებასთან დაკავშირებით რეგულაციები უახლოეს მომავალში ამოქმედდება. მერიამ შეთანხმებას ეკონომიკის სამინისტროსთან მიაღწია. კახაკალაძე მიიჩნევს, რომ საცხოვრებელ კორპუსებში ბუნებრივი აირის გაჟონვის სამომცნობი დეტექტორების დამონტაჟება აუცილებელია. მისივე თქმით, შესაბამის სამინისტროებს საკუთარი მოსაზრება მერიამ უკვე წარუდგინა. თბილისის სატრანსპორტო კომპანია მეტროს ვაგონების მოდერნიზაციისათვის 20 მილიონ 100,000 ლარს დახარჯავს. კომპანიამ ტენდერი გამოაცხადა. გამარჯვებული კომპანია მეტროს 15 შუალედურ ვაგონს კაპიტალურ რემონტს ჩაუტარებს. განახლდება ვაგონების ძარა, ხოლო შიდა ინტერიერი ძნელწევადი მასალით მოპირკეთდება. ვაგონებში ასევე დამონტაჟდება თანამედროვე განათებები, მონიტორები, ვიდეო კამერები და USB პორტები. ტენდერში წინადადების წარდგენის ვადა 22 აპრილს ამოიწურება. თელავის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილემ კი თანამდებობა დატოვა. ალექსანდრე საჩიშვილი ამ გადაწყვეტილებას ჯანმრთელობის პრობლემებს უკავშირებს. საჩიშვილი სამკურნალოდ საზღვარგარეთ გეგმავს წასვლას. კახეთის ხმასთან საუბარში ამბობს, რომ თანამდებობას საკუთარი სურვილი დატოვა და მიზეზად ჯანმრთელობის მდგომარეობას ასახელებს. საჩიშვილი თელავის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილედ 2017 წელს დაინიშნა. მანამდე მას თელავის მერის მოადგილის თანამდებობა 2014 წლის აგვისტოდან ეკავა. თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ ბუშეტის ბაღი კი გამოძიების დასრულებამდე არ გაიხსნება. ბაღების გაერთიანების უფროსის თიკო ხანჯალიაშვილის თქმით, გამოკვლევის პასუხები ორ შაბათს გახდება ცნობილი, რომლის შემდეგაც უკვე გაერგვა ინტოქსიკაცია რამ გამოიწვია. რამდენიმე ვარაუდი არსებობს, თუ რა შეიძლება ინტოქსიკაცია გამოიწვია, თუმცა ველოდებით რეალურ მიზეზს ამ დროისათვის საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს და სანამ არ დასრულდება გამოძიება, ბაღი დაკეტილი იქნება, ამბობს ის. რამდენიმე დღის წინ შეგახსენებთ, რომ თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ ბუშეტის საბავშვო ბაღის აღსაზრდელები ინტოქსიკაციის ნიშნებით საავადმყოფოში გადაიყვანეს.
სოფელ ვეჯინის ბიბლიოთეკა კი დაარბიეს და როგორც კახეთი ნიუსთან გურჯაანის მერმა არჩილ ხანდამაშვილმა თქვა, დაზიანებული და განადგურებულია წიგნები, დამტროულია ტექნიკა და ინვენტარი, ზარალის ოდენობა კი ჯერჯერობით არ არის დადგენილი. მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს, რომელიც ცეცხლის წაკიდებით სხვისი ნივთის დაზიანებას ან განადგურებას გულისხმობს. დანაშაული 3 და 5 წლამდე თავისუფლების წახვეთას ითვალისწინებთ. მე შეგახსენებთ ამასთან დაკავშირებით იმასაც, როგორც გითხარით, რომ დაზიანებულ ბიბლიოთეკის აღდგენასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება უკვე მიღებული არის და მის დაფინანსებას ეკვალიბრიუმი გეგმავს. Facebook-ი განიხილავს შესაძლებლობას, რომ აფრიკის კონტინენტის გარშემო წყალქვეშ ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელი განათავსოს. პროექტის მიზანია კონტინენტისათვის ფართოზოლოვანი ინტერნეტის მისაწოდებლად დანახარჯების შემცირება და ახალი მომხმარებლების მოზიდვა სპეციალურ ქსელში. Wall Street Journal-მა დაწერა, რომ კომპანიაში ფიქრობენ, რომ მსგავსი კაბელი აფრიკის კონტინენტის დასავლეთ, აღმოსავლეთ და ჩრდილოეთ ხმელთაშუა ზღვის სანაპიროებზე უნდა იყოს გატარებული. შედეგად კი გააერთიანონ კონტინენტის რამდენიმე ქვეყანა. გამოცემა აზუსტებს, რომ პროექტი სახელწოდებით სიმბათი იქნება განხორციელებული. Facebook-ის წარმომადგენლებმა ტრიევის როდმა ამასთან დაკავშირებით საუბრისას თავი შეიკავა დეტალებისაგან და მხოლოდ ის თქვა, რომ კომპანია განიხილავს მთელ მსოფლიოს, როდესაც საქმე ეხება წყალქვეშა კაბელებს. გამოცემა აღნიშნავს, რომ პროექტი ჯერ განხილვის სტადიაზეა და საბოლოო გადაწყვეტილება შესაძლოა არც მიიღონ. ცენტრალურ ლონდონში კი დაბალი ემისიების ზონები მოეწყობა. ძველ დამოუკიდებლად ჰაერის დამაბინძურებელი ავტომობილების მფლობელებს ამ ზონაში შესასვლელად დღის ნებისმიერ მონაკვეთში გადასახადის გადახდა მოუწევთ. ლონდონის სატრანსპორტო კომპანია იმედოვნებს, რომ ეს ნაბიჯი დედაქალაქში განსაკუთრებით დამაბინძურებელი ძველი ავტომობილების რაოდენობას შეამცირებს. კომპანიის შეფასებით, ცვლილება ყოველდღურად ლონდონში მოძრავ დაახლოებით 40,000 ავტომობილს შეეხება. Volkswagen-ის 5 ელექტროავტომობილი, რომლებიც ავტონომიურობის უახლესი ტექნოლოგიით არიან აღჭურვილები, გერმანიის ქალაქ ჰამბურგის გზებზე გამოჩნდებიან. ავტომწარმოებელმა ოფიციალურად გამოაცხადა, რომ ამ მანქანებს მეოთხე დონის ავტონომიურობით ტესტირება უკვე გავლილი აქვთ. e-Golf-ის ავტომობილები Volkswagen-ისაგან არ საჭიროებენ მძღოლის ჩართულობას გადაადგილებისთვის, თუმცა მათი საჭესნაყოფნა მაინც აუცილებელი რჩება. სწორედ ამას ითვალისწინებს ავტონომიურობის მეოთხე დონე და მეხუთე დონის დროს ავტომობილი ყველა საჭირო მანევრირებას უკვე დამოუკიდებლად მოახდენს. ავტომობილებმა ჰამბურგის გარეუბნებში დამოუკიდებლად 3 კილომეტრი უკვე დაფარეს და ამ ადგილებში დამონტაჟებული იყო ახალი სისტემები, რომლებიც ავტონომიურად გადაადგილებისათვის იყო საჭირო. შემდეგი მიზანი უკვე 6 კილომეტრის დამატებაა და ამისათვის ჰამბურგში ინფრასტრუქტურული მოწყობა 2020 წლისათვის უნდა დასრულდეს. ჰარანის ექსპერტებმა კი იმ ქალაქების რეიტინგი შეადგინეს, სადაც უძრავი ქონების სფეროში მილიარდერების ყველაზე დიდი წილია თავმოყრილი. ამ კვლევაში 229 მილიარდერი მოხვდა და აქედან 58% აღმოჩნდა, რომ ჩინეთიდან არის, 11% შეერთებული შტატები და 7 კი დიდი ბრიტანეთიდან. ტრადიციულად რეიტინგებს მარიამ ადამია და ანუკა ჯოხაძე გაგვაცნობენ უფრო დეტალურად და გაგვაცნობენ იმ ქალაქებსაც, სადაც უძრავი ქონების ყველაზე მეტი მაგნატი ცხოვრობს. მარიამ, ანუკა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. ათელზე საუბარს პირდაპირ მეათე პოზიციით გავხსნის, სადაც 6 მილიარდერია თავმოყრილი. ყველაზე მდიდარი ადამიანი კი იან ხუეიანია 23 მილიარდი დოლარის შემოსავლით. ძნელი მისახვედრი არ არის, რომ ჩინურ ქალაქზე ფოშანზე ვსაუბრობ, ძველი სავაჭრო ქალაქი, რომელიც ცნობილია ფაიფურის ფაბრიკებით და აბრეშუმის წარმოებით. ქალაქი იზიდავს ტურისტებს სამხრეთ ნაწილში არსებული მწვერვალებით, გამქაობულებით და ჩანჩქერებით, ასევე 800 წლის ტაძარი მდებარეობს ქალაქში და იშვიათი ქანდაკებების კოლექციები და კერამიკა. მეცხრე პოზიციაზე კი ტაიბეია, ქალაქს 6 მილიარდერი ყავს, მაგრამ კი ყველაზე მდიდარი ლინჩენსუეა, რომლის ქონებაც 4 მილიარდ 300 მილიონი ამერიკული დოლარია. ექსპერტები ტაიბეის ერთ-ერთ განვითარებულ ქალაქად მიიჩნევენ, რომელიც მნიშვნელოვან როლს სწორედ ქვეყნის განვითარების მიმართულებით ასრულებს. ქალაქის ძირითადი მიმართულებებია ელექტრონული ტექნოლოგიების, ტექსტილისა და კვების პროდუქტების წარმოება. ეკონომიკაში კი მნიშვნელოვან როლს ვაჭრობა, ტრანსპორტი და საბანკო სექტორი ასრულებს. თუმცა ამ დარგებთან ერთად არანაკლებ მნიშვნელოვანია ტურიზმის
ტელეფონის სექტორიც. რიგით მერვე ქალაქი ჩუნცინია, ქალაქში მილიარდერთა რაოდენობა შეისულტოლდება, მათგან ყველაზე მდიდარი კი ვუიეციუნია, ჯამში 9.8 მილიარდი დოლარის ქონებით. ქალაქი ჩინეთის ცენტრალური ნაწილის ქვედანაყოფია, რომელიც ტერიტორიის მასშტაბებით ქვეყანაში მეოთხე ადმინისტრაციულ ერთეულს იკავებს. ის ერთ-ერთი წამყვანი პოზიციაზე მდებარეობს ეკონომიკური მაჩვენებლებით, ძირითადი ინდუსტრია კი ქიმიური, საინჟინრო და მეტალურგიული დარგებია. გარდა ამისა, ქალაქი ერთ-ერთი უმსხვილესი ბაზაა საავტომობილო წარმოების მიმართულებითაც. რეიტინგში სახელდება ნიუ-იორკიც, რომელსაც ხშირად მსოფლიოს დედაქალაქსაც უწოდებენ. ნიუ-იორკში მილიარდერთა რაოდენობა 900 უტოლდება, მათგან კი უმდიდრესი სტივენ როსია, რომლის ქონება 10 მილიარდი ამერიკული დოლარია. ქალაქი უმნიშვნელოვანესი ფინანსური, პოლიტიკური, ეკონომიკური და კულტურული ცენტრია. ნიუ-იორკში მრავლად შეხვდებით თანამედროვე არქიტექტურის ნიმუშებს. მთლიანობაში ცათამბჯენების რაოდენობა ქალაქში 5500-ია, საიდანაც 50 სიმაღლე 200 მეტრს აღემატება. მსგავსი შენობების რაოდენობით ნიუ-იორკი მხოლოდ ჰონკონგს ჩამორჩება. ხუთეულში ვერ მოხვდა, თუმცა მეექვსე პოზიციაზეა სინგაპური, სადაც მილიარდერთა რაოდენობა 10-ს უტოლდება. მაღალ განვითარებულ ქვეყანაში, სადაც საბაზრო ეკონომიკა და დაბალი ბეგარაა, მნიშვნელოვან როლს თამაშობს ტრანსნაციონალური კორპორაციები. დაბალი გადასახადების გამო კი სინგაპური განსაკუთრებით მომხიბვლელი ინვესტორებისთვისაა რეალურად აქ. 5 სახის გადასახადია, მათგან ერთ-ერთი საშემოსავლო გადასახადია, ერთი კი ხელფასის. 12 მილიარდერი ჰყავს შანხაის, ყველაზე მდიდარის ქონება კი 5 მილიარდ 300 მილიონი ამერიკული დოლარია. შანხაი მსოფლიოში ყოველთვის ცნობილია როგორც მსხვილი ფინანსური და კულტურული ცენტრი, რომელსაც ერთ-ერთი უმსხვილესი საზღვაო პორტი აქვს. ქალაქში მშენებარე შენობების უმრავლესობა საცხოვრებელი სახლებია, რომლებიც გამოირჩევა როგორც სიმაღლით, ისე დიზაინით. დეველოპერები კი, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობენ, ბოლო დროს განსაკუთრებულ ყურადღებას გამწვანებას უთმობენ, რათა ქალაქში ცხოვრების ხარისხი კიდევ უფრო გაუმჯობესდეს. ყველაზე მეტი მაგნეტი უძრავი ქონების სფეროში თავმოყრილია ლონდონშიც. მათი რაოდენობა 14-ს უტოლდება, ხოლო ყველაზე მდიდარი ლონდონში მცხოვრები ადამიანების ქონება სულ რაღაც 17 მილიარდია. რეალურად ლონდონი უმაღლესი გლობალური ქალაქების სიაში შედის და მსოფლიოს წამყვანი ფინანსური ცენტრია. მისი ეკონომიკა კი ქვეყნის ეკონომიკის 1/5-ს შეადგენს. უმნიშვნელოვანესია ეკონომიკური და ფინანსური ცენტრია ის დიდ ბრიტანეთში და ასევე ევროპის მასშტაბითაც ერთ-ერთი გლობალური ქალაქია ლონდონი, რომელიც კონკურენციას უწევს ნიუ-იორკს, ასევე დავამატებ იმასაც, რომ ლონდონი არის ქალაქი, სადაც უძრავი ქონება მსოფლიოში ყველაზე ძვირია. რეიტინგში მეორე ადგილზეა გუანჯოუ, სადაც 14 მილიარდერი ცხოვრობს. ყველაზე მდიდარი კი კიხუ ძიანძინია, მისი ქონება კი 37 მილიარდი ამერიკული დოლარია. გუანჯოუ პოლიტიკური, ეკონომიკური, სამეცნიერო, განათლების, კულტურული და სატრანსპორტო ცენტრია. ქალაქი, სადაც მოსახლეობა 14 მილიონზე მეტია, მესამე ქალაქია მოსახლეობის სიმრავლის მიხედვით და მხოლოდ ისეთ ქალაქებში ჩამორჩება, როგორებიცაა შანხაი და პეკინი. სამეულში მოხვდა პეკინის ქალაქი, რომელიც 15 მილიარდერთა აერთიანებს ჯამში და ეს არის უმსხვილესი სარკინიგზო და საავტომობილო გზა და ქვეყნის ერთ-ერთი საჰაერო ჰაბი. გარდა ამისა, პეკინი არის პოლიტიკური, საგანმანათლებლო და კულტურული ცენტრი, თანაც იმ დროს, როცა ქვეყნის მთავარი ეკონომიკურ ცენტრად შანხაი და ჰონკონგი მიიჩნევა. მეორე ადგილზეა შენჟენი, სადაც მილიარდერთა საერთო რაოდენობა 17-ია. ყველაზე მდიდარი ადამიანის ქონება კი 14 მილიარდი ამერიკული დოლარის ტოლია. მასშტაბური უცხოური ინვესტიციების დახმარებით ქალაქს ძალიან მცირე პერიოდი დასჭირდა იმისთვის, რომ ერთ-ერთი მსხვილი ფინანსური და სატრანსპორტო ცენტრი გამხდარიყო. დღეს შენჟენი ერთ-ერთი ქალაქია, რომელიც ყოველდღიურად დინამიური ტემპებით ვითარდება. ქალაქი აქტიურად მუშაობს ინვესტიციების მოზიდვასა და ახალი ტექნოლოგიების განვითარებაზე. რაც შეეხება ლიდერ ქალაქს, ყველაზე მეტი მაგნეტი უძრავი ქონების მიმართულებით ჰონკონგში ცხოვრობს. მათი რაოდენობა 25-ია. აქედან ყველაზე მდიდარი ლიკაშინია და 29 მილიარდი დოლარის ქონებას ფლობს. ტერიტორიის ეკონომიკა ეფუძნება თავისუფალ ბაზარს, სახელმწიფო კი საერთოდ არ ერევა ეკონომიკურ საკითხებში. რაც შეეხება ბეგარას, ის ძალიან დაბალია. ჰონკონგი ეს არის ოფშორული ტერიტორია თავისუფალი პორტით, სადაც იმპორტზე არ ეკისრებათ გადასახადები, ასევე არ არსებობს დამატებითი ღირებულების გადასახადი ან მისი ექვივალენტი. რაც შეეხება უძრავ ქონებას, ის ერთ-ერთი ყველაზე ძვირია მსოფლიოში და გლობალური კრიზისის დროსაც კი ჰონკონგის უძრავი ქონების ბაზარმა სტაბილური ეკონომიკის პირობებში შეძლო მინიმალური დანაკარგებით გადარჩინა. ასეთია იმ ქალაქების ჩამონათვალი, სადაც უძრავ ქონებაზე მაღალი ფასების მიუხედავად მილიარდერთა და მაგნეტთა რაოდენობა ყველაზე მეტია და წლიდან წლამდე კიდევ უფრო იზრდება.
მადლობა მარიამს და ანუკას, თუმცა მარიამ ადამიანს არ ვიმშვიდობებით, ის ახლა სტუმართან ერთად გააგრძელებს საუბარს. საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის მიმდინარე წლის გაზაფხული საკმაოდ დატვირთულად დაიწყო. ბევრ კარგ სიახლეს ჩაეყარა საფუძველი, როგორც ქვეყანაში, ასევე მის ფარგლებს გარეთ. ჯერ იყო ვიზიტი თურქეთში, სტამბულში, სადაც მიმდინარე გამომცემელთა პროფესიული პროგრამის ფარგლებში ასოციაციის თავმჯდომარის გვანცაჯობავა სპეციალური ჯილდო ერგო, შემდეგ იყო ვიზიტი ლონდონში, სადაც წიგნის ბაზრობაზე საქართველოს ეროვნული სტენდით იყო წარმოდგენილი და სულ ახლახანს ვიზიტი ჟენევაში, სადაც გაეროს სააგენტოს ინტელექტუალური საკუთრების მსოფლიო ორგანიზაციის საავტორო და მომიჯნავე უფლებების კომიტეტის სესიის ფარგლებში ხელი მოეწერა ხელმისაწვდომი გამოცემების ქარტიას. როგორც ჩაიარა ამ ყველა შეხვედრამ, ფაქტია რომ ამბები სასიამოვნო და სასიხარულო უნდა იყოს, რა ქმედითი დაბიჯები გადაიდგა და როგორია საომავლო გეგმები, მარიამ ადამიანს სტუმართან ერთად გაშლის ამ თემებს. მარიამ კიდევ ერთხელ ვიდრე გვანცასთან გადავალ საუბრით, მოკლედ მოვყვები მე ჟენევის ვიზიტის შესახებ, სადაც გამომცემელთა მსოფლიო ასოციაციის ბორდის სხვა წევრებთან ერთად საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის თავმჯდომარე გვანცაჯობავა პირველად იღებდა მონაწილეობას. ინტელექტუალური საკუთრების მსოფლიო ორგანიზაციის საავტორო და მომიჯნავე უფლებების კომიტეტის რიგით 38 სესიაში და ხელი მოეწერა ხელმისაწვდომი გამოცემების ქარტიას, რომლის შედეგადაც ავიღეთ ვალდებულება საგანგებოდ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის, უსინათლოთა და შეზღუდული მხედველობის მქონე ადამიანებისათვის შევიმუშაოთ და განვავითაროთ წიგნები ხელმისაწვდომ ფორმატში. რაც შეეხება თურქეთს, აქაც დავამატებ იმას, რომ გვანცაჯობავამ სპეციალური ჯილდო მიიღო, როგორც ანამ აღნიშნა, სამომავლოდ თურქეთისა და საქართველოს საგამომცემლო სექტორების უფრო მეტად დაახლოების პროცესში გაწეული ღვაწლისა და თურქის საგამომცემლო პროფესიონალებისათვის საკუთარი გამოცდილების გაზიარებისათვის. სწორედ გვანცაჯობავას მოსმენძლებ პირდაპირ ეთერში და მეტ დეტალს მის გამოვისმენთ. დილომშვიდობისა კიდევ ერთხელ გვანცა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხარ. გვანცა პირველ რიგში მინდა გავიმარტოთ, რას გულისხმობს ქარტია, რომელსაც ხელი მოეწერა ჟენევაში და რატომ არის ის მნიშვნელოვანი ჩვენთვის და ქვეყნისთვის. ეს არის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი ქარტია და ეს კონსორციუმი, რომელიც ასე ვთქვათ, პოპულარიზაციას უწევს ამ ქარტიას, სწორედ ეკუთვნის გაეროს ინტელექტუალური საკუთრების ორგანიზაციას და ამ შეკრების დროსაც, ამ კომიტეტის შეკრების დროს, რომელიც თქვენ უკვე ახსენეთ, ერთ-ერთი მთავარი და აქტუალური თემა იყო სწორედ ბეჭდური პროდუქციის ხელმისაწვდომობის გაზრდა იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც არ მიუწვდებათ, ასე ვთქვათ, ხელი იმაზე, რომ იკითხონ ჩვეულებრივ სტანდარტულ ფორმატში და ცხადია პირველ რიგში საუბარია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებზე. ჩვენ ამ ქარტიის ხელმოწერით მე ამ შემთხვევაში ხელი მოვაწერე კონკრეტულად გამომცემლობა ინტელექტის სახელით, თუმცა როგორც ასოციაციის ხელმძღვანელმა ავიღე პასუხისმგებლობა იმაზე, რომ პოპულარიზაცია გაუწიოთ სხვა გამომცემლებს შორისაც საქართველოს მასშტაბით ამ ქარტიას. მათ უკვე დაექსავნათ ქარტიის ქართული თარგმანი და ნებისმიერ ქართულ გამომცემლობას უკვე მიეცა საშუალება, რომ მათაც მოაწერონ ხელი ამ ქარტიას. ეს არის ერთგვარი ჰუმანური ნაბიჯი, რომლის შედეგადაც ჩვენ საქართველოში უფრო მეტად შევეცდებით გამომცემლები და საგამომცემლო სფეროს წარმომადგენლები განვავითაროთ ეს მიმართულება და ხელმისაწვდომი გავხადოთ წიგნები იმ ადამიანებისთვის, ვისაც დღეს ნაკლებად მიუწვდებათ ხელი. ცხადია, ეს არის სხვა ფორმა შეიძლება ჰქონდეს ამას, როგორც ელექტრონული წიგნის, ასევე ბრაილის შრიფტით გამოცემული, არის შემთხვევა, როცა უბრალოდ დიდი შრიფტით გამოიცემა წიგნები და არის საუბარი, რა თქმა უნდა, ასევე აუდიო წიგნებსაც. ამიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ბევრი და მეტი ქართული გამოცემელი ჩაერთვება და შემოუერთდება. ეს არის აბსოლუტურად მათი, ასე ვთქვათ, კეთილინება და იმედი გვაქვს, რომ ეს კეთილინება მრავლად გვექნება. მეც იმედი მაქვს, გვანცა, თუმცა უნდა ვისაუბრო ასევე ჟენევაში. თქვენ შეხვდით ჟენევაში საქართველოს მუდმივ წარმომადგენელს. რა დაიგეგმა, რას უნდა ველოდოთ და რაზე იყო საუბარი ვიზიტის ფარგლებში? დიახ, ჩვენ მოგვეცა საშუალება ამ შეხვედრის ინიციატორი სხვა შორის იყო გამომცემელთა მსოფლიო ასოციაცია, რომლის ოფისიც სწორედ მდებარეობს ჟენევაში. ჩვენ უკვე ოქტომბრიდან ვართ ამ ასოციაციის ბორდის 15 კაციანი ბორდის წევრები, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოს წიგნის ბაზარი და ზოგადად ჩვენი ტერიტორია ამ ასოციაციისთვის უკვე არის მნიშვნელოვანი და იქიდან გამომდინარე, რომ ჟენევაში საქართველოს მუდმივი წარმომადგენლობა მდებარეობს და ყავს ჩვენი წარმომადგენლები საელჩოს სახით, მათ ასე ვთქვათ ერთგვარად გაეხსნათ გზა იმისთვის, რომ იყვნენ მჭიდრო კავშირში გამომცემელთა მსოფლიო ასოციაციას და რომ მათი ოფისები სხვა შორის ძალიან ახლოს მდებარეობს ერთმანეთთან და ეს იყო ერთგვარად პირველი გადადგმული ნაბიჯი ჩვენი მხარისადმი, საერთაშორისო ორგანიზაციისადმი, რომ სამომავლოდ აქტიურად და მჭიდროდ ითანამშრომლონ. ეს არის მნიშვნელოვანი იმ მხრივაც, რომ საქართველოს წარმომადგენლობა არის წარმომადგენელი
ხელმძღვანელი ინტელექტუალური საკუთრების სოფლიო ასოციაციაში საქართველოს სახელით. ამიტომ იქიდან გამომდინარე, რომ სოფლიო ასოციაციას აი ამ ორგანოში აქვს დამკვირვებლის ფუნქცია, საქართველოს მუდმივ წარმომადგენელთან მათი ურთიერთობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანია იმ ხრივაც, რომ საქართველოს, ანუ ეს ცოტა რომ განმარტოთ უფრო ინტელექტუალური საკუთრების სოფლიო ორგანიზაციაში ეს კომიტეტი არის დაყოფილი რეგიონების მიხედვით. იყო პერიოდი, როდესაც საქართველოს იყო კავკასიის და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებთან ერთად და რუსეთთან ერთად, თუმცა 2015 წელს ბევრი ესეთი მოლაპარაკების შემდეგ საქართველოს გადავიდა ცენტრალური ევროპის და ბალტიის ქვეყნების ჯგუფში. ამიტომ აი ეს გაძლიერება იმ მიმართულების, რომ ჩვენ ვიყოთ წარმოდგენილი სწორედაც რომ ევროპის მხრიდან არის ძალიან მნიშვნელოვანი და თუნდაც ჩვენი ჩართულობა მსოფლიო ასოციაციაში და მათი მჭიდრო ურთიერთობა არის ძალიან აქტუალური, ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ იმ დროს, როდესაც ჩვენ ესე ვისწრაფით ევროპისკენ. რაც შეეხება ლონდონის საერთაშორისო გამოფენას, ამ მიმართულებითაც რომ ვისაუბრეთ, რამდენად საინტერესო იყო მათთვის ქართული სტენდი და როგორ ჩაიარა. ეს ბაზრობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი ბაზრობა, იმიტომ რომ ფრანკფურტის შემდეგ, რომელიც ოქტომბერში გაიმართა და ყველას ძალიან კარგად გვახსოვს, ეს იყო პირველი საერთაშორისო გასვლა საქართველოს ეროვნული სტენდით, ამიტომ იყო რა თქმა უნდა ინტერესი და მოლოდინი, იმიტომ რომ დიდი წარმატების შემდეგ ყველას აინტერესებდა ახლა უკვე ლონდონში როგორ წარდგებოდა საქართველოს. ფაქტია და ჩვენი გვიგრძენით რომ ძალიან გაზრდილი იყო ინტერესი საქართველოს მიმართ, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი მოდიოდა ჩვენ სტენდზე და მნიშვნელოვანი იყო ისიც რომ სწორედ ლონდონში ჩვენ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის პრეზიდენტთან ერთად გვქონდა ოფიციალური მიღება, სადაც კიდევ ერთხელ შევაჯამეთ პროექტის შედეგები, ერთგვარად მიმოვიხილეთ რამ განაპირობა ზოგადად წარმატება, როგორ ჩაიარა ყველაფერმა და ასევე ცხადია დავგეგმეთ სამომავლო გეგმები და დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს იყო ერთგვარად ერთ-ერთი პირველი არა, ალბათ უფრო რიგითი ნაბიჯი იმისთვის, რომ უკვე საქართველოს ქართული ლიტერატურა ინგლისური წიგნის ბაზარზეც აქტიურად გამოჩნდეს. ძალიან საინტერესო ამბავი მოხდა კიდევ ლონდონში, ანუ გულისხმობა მიმდინარე სახელმძღვანელოების გამომცემლობის მსოფლიო ფორუმის ფარგლებში აგირჩიეს მმართველი გუნდის წევრად, რაც საშუალებას გაძლევს, რომ საქართველოს სახელმძღვანელოების შესახებ აკეთო პრეზენტაციები. უნდა ველოდოთ თუ არა ქართულ ბაზარზე სასკოლო სახელმძღვანელოების გაუმჯობესების კუთხით ქმედითი ნაბიჯებს და რას შეცვლის ეს ჩვენთვის როგორც საქართველოში მოქალაქეებისთვის? რა თქმა უნდა, ჩემთვის პირადად და ჩვენი ასოციაციისთვის ეს იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ წლების განმავლობაში უკვე დავდივართ სახელმძღვანელობის გამომცემელთა მსოფლიო ფორუმზე და ვმონაწილეობთ, თუმცა ეს უკვე მმართველობით გუნდი ნიშნავს, რომ ბევრად უფრო ფართოდ ვიქნებით ჩართული მთელი მსოფლიოს მასშტაბით სახელმძღვანელოების განვითარების პროცესში. საქართველოს ეს განსაკუთრებულად ჭირდება, შეიძლება თქვენ მაყურებელს ახსოვს კიდეც, რომ ბევრი პრობლემა არსებობს 2013 წლიდან მოყოლებული, როცა ასე ვთქვათ, შეიცვალა მთლიანად სისტემა და უფასო სახელმძღვანელოების სისტემა შემოვიდა, რაც ერთის მხრივ კარგი იყო, მაგრამ მეორეს მხრივ საავტორო უფლებების დარღვევით განხორციელდა სამწუხაროდ საქართველოში ეს ფაქტი და აი ამ 5 წლის განმავლობაში ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ ეს რაღაც დაზარალებული სექტორი, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით რაღაცნაირად გავაუმჯობესოთ, რაც თქმა უნდა ამის შესახებ საქმის კურსში არის მსოფლიო ფორუმიც, მათ არაერთხელ სმენიათ მიმდინარე მოვლენების შესახებ და რაც არის მნიშვნელოვანი, შეგვიძლია უკვე დავაანონსოთ კიდეც, იმიტომ რომ ალბათ თბილისის წიგნის ფესტივალსაც შევეხებით, სწორედ თბილისის წიგნის ფესტივალის ფარგლებში ჩამოდის საქართველოში სახელმძღვანელოების გამომცემელთა მსოფლიო ფორუმის ხელმძღვანელი და მისი მოადგილე და აქ იგეგმება პირველი, ასე ვთქვათ, კონფერენცია პანელ დისკუსიების ფორმატში, სადაც უცხოელ ექსპერტებთან ერთად ადგილობრივი ქართველი ექსპერტები მიმოიხილავენ ყველა იმ საკვანძო თემას, რომელიც ესე მნიშვნელოვანია ქართული სახელმძღვანელოებისთვის და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მათი რეკომენდაციები, რომელსაც ისინი დაგვიტოვებენ, მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ადგილობრივი ხელისუფლებისთვისაც, ის მათთვის, ვინც დღეს აწარმოებს გრიფირების პროცესს, ვინც არის, ასე ვთქვათ, განათლების სამინისტროს ეხება უშუალოდ, რა თქმა უნდა, და ჩვენ უკვე მივმართეთ ასევე განათლების მინისტრსაც ოფიციალური წერილით და ვთხოვეთ, რომ ჩვენს დელეგაციას, რომელიც საქართველოში ჩამოვა, შეხვდნენ სამუშაო ფორმატში ქართულ გამომცემლებთან ერთად და იმედი გვაქვს, რომ ესეც სამომავლოდ იქნება პროდუქტივი. თუმცა, სანამ თბილისის წიგნის ფესტივალზე გადავთქვათ, მინდა რომ უფრო ღრმად ვისაუბროთ სასკოლო სახელმძღვანელოების ბაზარზე არსებულ პრობლემებზე, როგორ ხედავთ გადაჭრის გზებს, გარდა იმისა, რომ რეკომენდაციებს დავალოდებით უცხოელი ექსპერტებისგან და შევხვდებით განათლების სამინისტროს. განათლების სამინისტროსთან ჩვენ ალბათ დაახლოებით 5-6 წლის განმავლობაში ძალიან მუდმივი შეხვედრები
შეხვედრების რეჟიმში ვართ, ასე ვთქვათ, და ამ ხრივ თანამშრომლობთ ნამდვილად, თუმცა ძალიან ნელა ვითარდება ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი, პრინციპში 2013 წელს დაიწყო ბატონი გიორგი მარგველაშვილის დროს, როცა ეს შეიცვალა სისტემა და 5 წლის განმავლობაში იყო ძალიან მძიმე პერიოდი ქართველი გამომცემლებისთვის, ეს იყო ფინანსური კრიზისის პერიოდი, იმიტომ რომ სამწუხაროდ არც ისე მაღალია ცნობადობა საავტორო უფლების შესახებ ზოგადად საზოგადოებაში და აქედან გამომდინარე ეს იყო ერთგვარად პოპულისტური ნაბიჯიც და ჩვენ გაგვიჭირდა რომ ჩვენი საზოგადოებისთვის აგვიხსნა რეალურად რაში მდგომარეობდა პრობლემა, იმიტომ რომ ის რომ დაირღვა საავტორო უფლებები, ის რომ გამომცემლები და ავტორები რამდენიმე წლით ჩამოშორდნენ ამ პროცესს, ასე ვთქვათ, ამან პრინციპში ალბათ განაპირობა ის რომ შეჩერდა და შეფერხდა სახელმძღვანელოების განვითარება. ამჟამად შეიძლება ითქვას რომ არის ოდნავ უკეთესი მდგომარეობა, იმიტომ რომ სამინისტრო და გამომცემლები, სახელმძღვანელოების გამომცემლები თანამშრომლობენ უკვე და სწორედ 2018 წელი იყო პირველი წელი ამ ყველაფრის შემდეგ, როდესაც შეიქმნა ახალი სახელმძღვანელოები, თუმცა ეხლა უკვე არის საუბარი ძალიან ბევრ ესეთ შიდა პრობლემაზე, კონკრეტულად აი რაღაც საკითხებს ფორმას, ასე ვთქვათ, თანამშრომლობის, ძალიან ტექნიკურ საკითხებს ეხება, რომელიც შეიძლება ეხლა დღეს ჩვენ ვერ მოვასწროთ, რომ მოვიხილოთ, მაგრამ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს თემა გაგრძელდება, რომ პირობები გამომცემლებისთვისაც და ავტორებისთვისაც გაუმჯობესდება, იმიტომ რომ ეს ადამიანები ჩვენთვის არიან ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები, განსაკუთრებით განათლების სისტემისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ სახელმძღვანელო შეიქმნას მაღალი ხარისხით. რა თქმა უნდა, კარგია ერთის მხრივ ის, რომ სახელმძღვანელო გვაქვს უფასოდ, მაგრამ მეორეს მხრივ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ავტორებს და გამომცემლებს ქონდეთ შესაბამისი პირობები იმისთვის, რომ მათ იმუშაონ და შექმნან ისეთი პროდუქტი, რომელსაც ელოდება ჩვენგან ჩვენი ელოდებიან ჩვენგან ჩვენი მოსწავლეები და პედაგოგები. რაც შეეხება თბილისის საერთაშორისო ფესტივალს, რიგით 21 იქნება განსხვავებული წინამორბედებისგან. რიგით 21 ფესტივალი ნამდვილად იქნება განსხვავებული, ნაწილობრივ პრინციპში უკვე გავხსენით საიდუმლო, რაც არის მთავარი. ჩვენ რა თქმა უნდა ფრანკფურტის მერე გვაქვს ერთგვარი ამბიცია, რომ ადგილობრივი საერთაშორისო წიგნის ბაზარიც განვავითაროთ და მისი ცნობადობა საერთაშორისო დონეზე გავზარდოთ. ამიტომ პრინციპში არის ძალიან ესეთი გამორჩეული და განსაკუთრებული ამბავი, იმიტომ რომ გამომცემელთა მსოფლიო ასოციაციის პრეზიდენტი ბატონი ჰიუგო ზეცერი ოფიციალურად გახსნის თბილისის წიგნის ფესტივალს წელს. ეს ჩვენს ისტორიაში ნამდვილად არასდროს აქამდე არ ყოფილა, იმიტომ რომ ის მსოფლიო ასოციაციის პრეზიდენტი არის ყველაზე გავლენიანი ადამიანი დღეს საგამომცემლო სფეროში და იქ სადაც იმყოფება მსოფლიო ასოციაციის პრეზიდენტი და ასე ვთქვათ გამოდის სიტყვით და რაღაც ღონისძიებას ხსნის, მოპყრობილია მთელი მსოფლიო საგამომცემლო სივრცის ყურადღება. ამიტომ ჩვენ ერთგვარად ვიქნებით ეპიცენტრში, მასთან ერთად ჩამოდიან ასოციაციის დელეგაციის სხვა წევრები, ჩვენ უკვე ვახსენეთ სახელმძღვანელოების გამომცემლთა ფორუმი, მაგრამ ასევე აღმასრულებელი დირექტორი 4 კაციანი შემადგენლობით ჩამოდიან. მათ აქვთ სურვილი, რომ შეხვდნენ ქართულ გამომცემლებს, ანუ ჩვენი ასოციაციის წევრებს და მოისმინონ მათგან ყველა ის პრობლემა, რაც არსებობს და ასე ვთქვათ, გადაჭრის გზებზეც ისაუბრენ, როგორც უკვე ვთქვით, აიგეგმება ერთდღიანი კონფერენცია, სადაც ვისაუბრებთ ყველაფერზე, ეს იქნება საავტორო უფლებები, თუნდაც ადამიანის უფლებები და მწერლების ცხოვრება საქართველოში, ეს იქნება სწორედ სახელმძღვანელოების საკითხი და ბევრი ისეთი აქტუალური თემა, რაც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეორეს მხრივ ჩვენ კიდევ ვემზადებით სხვა საერთაშორისო ნაწილისთვის, ეს არის ფოკუს ქვეყანა, იმიტომ რომ ფესტივალმა უკვე მესამე წელია დაიმკვიდრა ტრადიციად, რომ ფოკუს ქვეყანა აუცილებლად უნდა გვყავდეს და გვყავს კიდეც, თუმცა ამის შესახებ როცა უკვე ყველა დეტალი იქნება გარკვეული მოგვიანებით გამოვაცხადებთ, მაგრამ გვეყოლება ძალიან სავარაუდო, ძალიან საინტერესო დელეგაცია უცხოელი მწერლების და გამომცემლების, რაც არის მნიშვნელოვანი და მე მინდა რომ კიდევ ერთი რამ დავამატო კომენტარის სახით, რაც არის სიახლე და რაც გვინდა რომ ასე ვთქვათ გამოვიდეს წარმატებით წელს ფესტივალზე, ჩვენ გამოვაცხადეთ უკვე რეგისტრაცია მონაწილეების და მოვუწოდეთ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომ წელს პირველად შეიძლება უფრო მასშტაბურად და მაქსიმალურად ჩაერთონ, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ იქ სადაც ვსაუბრობთ სიტყვის თავისუფლებაზე, გამოხატვის თავისუფლებაზე, მწერლებს და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს აქვთ საერთო სასაუბრო. ამიტომ ჩვენ დავაანონსეთ, რომ სპეციალურად ფესტივალზე შეიქმნება თავისუფალი სიტყვის სექტორი, სადაც განთავსდებიან თავიანთი სტენდებით არასამთავრობო ორგანიზაციები და მათ ყოველდღიურად ფესტივალის მთავარ სცენაზე ექნებათ თავისუფალი სიტყვის 1 საათი, სადაც
სადაც იმსჯელებენ ყველა იმ პრობლემაზე, რომელიც და აქტუალურ თემაზე, რომელიც მათთვისაც და ჩვენთვისაც მწერლებისთვის, გამომცემლებისთვის არის საინტერესო. ძალიან დიდი მადლობა გვანცა საინტერესო საუბრისთვის, როგორც მივხვდით, ძალიან საინტერესო პროცესებია დაძრული ქვეყანაში ლიტერატურის გავრცელების კუთხით და ასევე საერთაშორისო ბაზარზეც ქართული ლიტერატურის პოპულარიზაციის თვალსაზრისით გვანცა ჯობავა საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის თავმჯდომარე იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში სტუმრად. მადლობა მარიამ შენ ამ მასპინძლობისათვის და მადლობა გვანცას ასეთი ინფორმაციული სტუმრობისათვის. ტრადიციულად სასიამოვნო, სასიხარულო და ნამდვილად მისასალმებელი სიახლეებისა და ინიციატივებისათვის ჩვენ წინ მცირე სარეკლამო პაუზა გველდება, იქამდე გრძელვადიანი ამედის პროგნოზს გადავხედოთ, როგორი ამედი გველდება მომდევნო 2 დღის განმავლობაში და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. კაპაციკაძე შემოგვიერთდა საქმიანი ეთერში და ვისაუბრებთ იმ შენიშვნებსა და საკანონმდებლო წინადადებაზე, რომელიც საქართველოს დემოკრატიულმა ინიციატივამ საქართველოს პარლამენტს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ საქართველოს ორგანული კანონის პროექტსა და მასთან დაკავშირებულ სხვა კანონპროექტებზე წარუდგინა. GDS მიერ წარდგენილ შენიშვნებსა და წინადადებებში ყურადღება გამახვილებულია რამდენიმე საკითხზე, დოკუმენტში გაანალიზებულია ორგანული კანონის პროექტით გათვალისწინებულ სუბიექტთა ვიწრო წრის პრობლემურობა და ამის პარალელურად მიმოხილულია საქართველოს კონსტიტუციის 19 მუხლით დადგენილი სამართლებრივი რეჟიმი. ასევე საუბარია შემოთავაზებულ რეგულაციათა ბუნდოვანებაზე და კანონის ხარისხის მოთხოვნების დარღვევაზე. მარიკა პანაძე, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების პროგრამის დირექტორი გვერდება ეთერში. დილამშვიდობის, მოგესალმებით. გადაცემაში მობრძანებისთვის. ჩვენ ერთგვარად შეჯამება გავაკეთეთ იმის, რაც ეს დოკუმენტი მოიცავს, თუმცა პუნქტობრივად რომ გავყვეთ, ძალიან ბევრი შენიშვნა და კითხვის ნიშანი არის ამ ორგანულ კანონთან დაკავშირებით დასული. მოდით ვეცადოთ
რომ სრულ დოკუმენტი თუ არა ნაწილობრივ მაინც გავაჟღეროთ ყველა ის შენიშვნა და კითხვა, რომელიც ამ ორგანული კანონის მიმართ თქვენმა ორგანიზაციამ მომზადდა და პარლამენტს წარუდგინა. რა ჩანაწერი იწვევს ბუნდოვანებას, განსაკუთრებით საინტერესო არის უცხოელებისათვის მიწის მიღების დაშვებასთან დაკავშირებით და რამდენად არის კონსტიტუციასთან თავსებადობა იმ ნორმების, რომელიც ერთგვარად გზას უხსნის ზოგიერთი კრიტერიუმით ზოგიერთ უცხოელს მომავალში მიწის შესყიდვასთან დაკავშირებით. ჩვენ შენიშვნებიდან მინდა 4 ძირითადი მიმართულება გამოვყო და ამაზე ვისაუბრო. პირველი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხარვეზი და კონსტიტუციასთან შეუსაბამობა, რაც ამ წარმოდგენილ კანონპროექტს აქვს, ეხება მის დისკრიმინაციულ ხასიათს. მიუხედავად იმისა, რომ მოქმედი კონსტიტუცია უკვე ადგენს განსხვავებულ რეჟიმს უცხო ქვეყნის მოქალაქეებთან მიმართებით, თუ როდი შეიძლება მათ წარმოეშვათ საკუთრების უფლება მიწებზე და ადგენს, რომ ეს არის შეიძლება იყოს მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში. ეს ნიშნავს მხოლოდ იმას, რომ ორგანული კანონის მიღებით კანონმდებელს აქვს შესაძლებლობა დაადგინოს უფლების სუბიექტთა წრე. თუმცა მას შემდეგ, რაც უცხო ქვეყნის მოქალაქეები გახდებიან საკუთრების უფლების სუბიექტები, ისინი ისეთივე სუბიექტები არიან ამ უფლების, როგორც ნებისმიერი სხვა ანუ საქართველოს მოქალაქეები. სწორედ აქედან გამომდინარე, სახელმწიფოს აქვს ვალდებულება, რომ თანასწორად მოეპყრას ნებისმიერ მიწის მესაკუთრეს, იქნება ის საქართველოს მოქალაქე თუ უცხო ქვეყნის მოქალაქე. რა ხდება ამ კანონპროექტში? ამ ნაწილში თქვათ უცხო ქვეყნის მოქალაქეს იმ შემთხვევაში გადაეცემა მიწის საკუთრებაში, თუ ის საინვესტიციო პროექტს არადგენს და ამ შემთხვევაში საინვესტიციო ვალდებულებები უჩნდება მას და ამის შეუსრულებლობა იწვევს შემდეგ თქვათ. კი ბატონო, ეს არის იურიდიულ პირებთან მიმართებით, ფიზიკურ პირებთან მიმართებით ერთადერთი შემთხვევა, როდესაც მათ წარმოეშვებათ საკუთრების უფლება მიწაზე, ეს არის მემკვიდრეობით გადაცემა. ამ შემთხვევაში პრობლემას წარმოადგენს ის ვალდებულებები და პასუხისმგებლობები, რომელიც დაწესებული აქვს სწორედ მხოლოდ უცხო ქვეყნის მოქალაქეებს. აუცილებლად განმარტავ ამასაც და თუ ნებასმოცებ დავასრულებ დისკრიმინაციულობის ნაწილს, იმიტომ რომ ბუნდოვანება კიდევ ცალკე სერიოზული პრობლემა ამ კანონპროექტის. დისკრიმინაციულობასთან მიმართებით პრობლემა არის სწორედ ის, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ საკუთრების უფლების სუბიექტებზე, მას შემდეგ რაც უცხო ქვეყნის მოქალაქეები გახდებიან მიწის მესაკუთრეები, მათ ისეთივე უფლება უნდა ქონდეთ განკარგონ საკუთარი მიწა, როგორც ეს აქვს საქართველოს მოქალაქეებს. ვალდებულებების და პასუხისმგებლობის დაკეცრება მხოლოდ მათზე და არა საქართველოს მოქალაქეებზე არის ჩვენი აზრით გაუმართლებელი დიფერენცირებული მოპყრობა, რასაც არ აქვს რაიმე რაციონალური ახსნა. თუ კი ჩავხედავთ განმარტებით პარადს და თავად შესავალს ამ თქვათ მთლიანი კანონპროექტის და მის მიზნებს, იქ არის აღნიშნული, რომ ეს ემსახურება აგრარული სექტორის გაუმჯობესებას, მიწის რაციონალურად გამოყენების წახალისებას და ასე შემდეგ. ეს თავისთავად პრობლემა არ არის. კი ბატონო, რა თქმა უნდა, შეიძლება სახელმწიფოს კონდეს პოლიტიკა, რომ ხელი შეუწყოს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწების მიზნობრივად გამოყენებას. თუმცა რანაირად მიაღწევს ამ მიზანს სახელმწიფო მხოლოდ ასეთი ვალდებულებებისა და პასუხისმგებლობების დაკისრებით, მხოლოდ უცხოელთა მიმართებით, ხომ? ანუ რამდენად ლოგიკური და რაციონალურია ასეთი მიდგომა. თუ კი სახელმწიფოს აქვს მართლაც ასეთი განზრახვა, რომ გაუმჯობესოს აგრარული მეურნეობა, მაშინ ეს მიზანი უნდა შეასრულოს იმით, რომ მაშინ ყველაზე უნდა გავრცელდეს ლოგიკურად ასეთი ვალდებულებები. ხო, რაიმე რაციონალური ახსნა, რომ ხოდ უცხო ქვეყნის მოქალაქეებს დაუწესოთ, ეს არ აქვს. და მათ შორის ამაზე თავის დროზე საკონსტიტუციო სასამართლოსაც უკვე ნაბიჯელი აქვს 2012 წლის გადაწყვეტილებაში, როდესაც თქვა, რომ აგრარული მეურნეობის გაუმჯობესება კი ბატონო შეიძლება ქონდეს სახელმწიფოდ მიზნად, თუმცა ამ მიზნის მიღწევა არ არის დამოკიდებული იმაზე, თუ ვინ არის მიწის მესაკუთრე, ის არის საქართველოს მოქალაქე თუ უცხო ქვეყნის მოქალაქე პირიქით, რაც უფრო გავზდით იმის შესაძლებლობებს, რომ მეტ ადამიანს ექნება წოდომა, რომ გახდეს საკუთრების უფლების სუბიექტი მიწებთან მიმართებით, მიზანი რომ მიაღწევს შენ აგრარული მეურნეობის გაუმჯობესებას, შეიძლება პირიქით უფრო მეტად გაიზარდოს და წვლილი უფრო მეტად შეიტანოს. რაც შეეხება ბუნდოვანების საკითხს, რაც ასევე მეორე მნიშვნელოვანი პრობლემა ამ კანონპროექტის, კონსტიტუციური პრინციპი ასეთი, რომ ნებისმიერი კანონი უნდა აკმაყოფილებდეს კანონის ხარისხის მოთხოვნებს, რაც იმას ნიშნავს, რომ ის უნდა იყოს საკმარისად გასაგები და ნათელი მისი სუბიექტებისათვის, ანუ ვისაც ის მიემართება. ამ შემთხვევაში ბუნდოვანება არის ძალიან ბევრ ნაწილში. აი მაგალითად, ჩვენ გვაქვს ჩანაწერი უცხო ქვეყნის მოქალაქეებთან მიმართებით, რომელმაც მემკვიდრეობით მიიღეს ქონება, რომ მან უნდა გამოიყენოს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულებით მიღებული მიწა. ხო, თუ არ გამოიყენებენ, 3 წლის განმავლობაში უნდა გაასხვისონ ის სხვა ადამიანებზე, საქართველოს მოქალაქეებზე. რას ნიშნავს მაგალითად სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწით გამოყენება? ან რა ინტენსივობით უნდა მოხდეს მისი გამოყენება? აი დაუშვათ, მე მაქვს უცხო ქვეყნის მოქალაქე ვარ, მივიღე მემკვიდრეობით მიწა და მაქვს 2 ჰექტარი. თუ კი დავამუშავა მისი მხოლოდ 2/3, ან მხოლოდ ნაწილობრივ, ეს ჩაითვლება მიწის გამოყენებად თუ არა მაგალითად? ეს კითხვები თქვათ ჩვენ დავსვით მაგალითად პარლამენტის წევრებთანაც, მათ შორის რომა კაკულიასთან, ინიციატორებთანაც და
რომან გაკულიაც ამბობდა რომ ბევრი დეტალია რომლის დახვეწაც არის საჭირო კანონში და არის ბუნდოვანი იგივე კითხვა იყო რომ თუ ვიღაც 5 ჰექტარით 2 დაამუშავა დამუშავებად ითვლება თუ არა მიწა და სამს ჩამოართმევენ თუ 20 დაუტოვებენ ანუ ეს დეტალები არის აქ საუბარი მიდის ასევე რომ მიწის მართვის სააგენტო უნდა შეიქმნას რომელიც შემდეგ აი ამ ყველაფერს დაალაგებს ხო აი რამდენად სწორია რომ კანონპროექტი მივიღოთ და მე შეიქმნა სააგენტო და მე რომელიც იმუშავებს რაღაცა დეტალურ დაწერას კანონი ამ შემთხვევაში უნდა თავსებადი გამოდის იგივე კონსტიტუციური ნორმებთან რომელზეც საკონსტიტუციო სასამართლოს პრინციპში უკვე ნაბიჯელი აქვს და რამდენად ჩნდება უკვე წინასწარ ვთქვათ მზა кейსი რომ საკონსტიტუციო სასამართლოს კიდევ ერთხელ მიმართოთ იმ ფორმით ორგანული კანონის მიღების შემთხვევაში რა ფორმითაც დღეს ის პარლამენტში განიხილება დღეს არსებული ჩანაწერი და როგორც არის მოწესრიგებული კანონ პროექტი ვფიქრობ იძლევა საკმარის საფუძველს იმისა რომ თუ კი ასეთი ფორმით იქნება მიღებული იგი გასაჩივრდეს და წარმატებულად გასაჩივრდეს საკონსტიტუციო სასამართლოში ნამდვილად მათ შორის დისკრიმინაციულობასთან მიმართებით და მათ შორის სწორედ კანონის ხარისხის მოთხოვნთან მიმართებით კანონის ხარისხის მოთხოვნთან მიმართებით მაგალითად სხვა მაგალითად შემიძლია დაგისახელოთ ეხება ეს უკვე გასხვისების ნაწილს აი მაგალითად რა ჩანაწერი როგორც წეგან ვახსენე არის ის რომ თუ კი არ გამოიყენებთ და ესეც ბუნდოვანია რას ვარქევთ გამოყენებას მათ 3 წლის განმავლობაში უნდა გაასხვისო რა ხდება იმ შემთხვევაში თუ კი 3 წლის განმავლობაში მე დავიწყე გამოყენება მაინც მიწევს დავალდებული ვარ ის გავასხვისო თუ არა ან როდის დაიწყება ვადა იმიტომ რომ წერია რომ რაღაც მოთხოვნის შეუსრულობების შემთხვევაშია შესაბამისი კალენდარული წლის 1 იანვრიდან რაღაც ესეთი ჩანაწერი გვაქვს თუმცა არ არის გარკვეული რაიმე გაფრთხილება თუ მაქვს მე ან რაიმე პერიოდი თუ მეძლევა ამ გაფრთხილების შემდეგ რომ ვალდებულება შევასრულო და ასე შემდეგ რაც შეეხება იმას რომ მიწის მართვის სააგენტო იქნება და ის იქნება უკვე უფლებამოსილი რომ განსაზღვროს დანარჩენი დეტალები ძალიან ბევრი ძალიან ფართო დისკრეცია საძლევს ამ შემთხვევაში კანონმდებელი აღმასრულებელ ხელისუფლებას რაც ასევე არის არასწორი მიდგომა თავად კანონში უნდა იყოს საკმარისად განჭვრეტადი ჩანაწერი და არ არის გამართლებული და სწორი მიდგომა რომ ასეთი ფართო აი ყველაფერი მივანდოთ ფაქტობრივად აღმასრულებელ ხელისუფლებას განსაზღვროს თუ როდის როგორ რა წესებითა და პროცედურებით მოახდენს მონიტორინგს ვალდებულებების შესრულებასთან დაკავშირებით და შესაბამის პასუხისმგებლობის დაკისრებასთან არის მათ შორის საინვესტიციო ვალდებულების ქვეიდან ზედაზღვარი გასაზღვრული ამ კანონის პროექტით რომელსაც ახლა პარლამენტი განიხილავს და თქვენი გადმოსახედიდან არის თუ არა ამ კანონ პროექტში დარჩენილი ხვრელები რომელიც მათ შორის კორუფციულ რისკებს გააჩენს უცხო ქვეყნის მოქალაქეების თქვათ სურვილის შემთხვევაში თუ კი მათ ექნებათ რაიმე ფორმით შესაძლებლობა გარიგებაში შევიდნენ მთავრობასთან ამ პირიქით მთავრობა შევიდეს გარიგებაში ნებისმიერ ტიპის პოტენციურ ინვესტორთან ამ საინვესტიციო გეგმასთან მიმართებით ძალიან ზოგადი ჩანაწერი აქაც მთლიანად მინდობილია ეს მთავრობას და განსაზღვრულია რომ დანარჩენი ყველაფერი რაც ეხება საინვესტიციო გეგმის განსაზღვრა რა შეიძლება იყოს თქვათ ეს პროცედურა საინვესტიციო გეგმის წარდგენის მისი დამტკიცების და მონიტორინგის ამ მიმართულებითაც არანაირი ჩანაწერი არ გვაქვს წარმოდგენილი კანონ პროექტში მთლიანად ეს არის მინდობილი მთავრობას და დამოკიდებულია რა თქმა უნდა იმაზე მთავრობა საკუთარი ნორმატიული აქტით რასაც შეადგენს რას ჩაწერს იქ რა თქმა უნდა ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში რთულია რაიმეს თქმა რა იქნება ამ შემთხვევაში მთავრობის მხრიდან რეგულაციები და პროცედურები ჩაწერილი თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში ვფიქრობ რომ კორუფციის რისკები ამ შემთხვევაში შეიძლება ნამდვილად იყოს გამომდინარე იქიდან რომ მთლიანად ეს დამოკიდებულია მთავრობასა და კონკრეტულ უცხო იურიდიულ პირებს შორის მოლაპარაკებებს რაც შეეხება საინვესტიციო ჯგუფებს იქ ამავე პროექტში მითითებული არის რომ პარტნიორი საინვესტიციო თქვათ ფონდებისათვის და ბანკებისათვის ასევე განსხვავებული რეგულირება იმოქმედებს რამდენად თქვათ სწორად არის ამ შემთხვევაში შესაძლებელი რომ მოხდეს თუნდაც რაიმე თქვათ ქართველი მიწის მფლობელების მხრიდან პარტნიორების შერჩევისას ამ კანონის ზღვრების დაცვა იმისათვის რომ არ დაიღოს მეორე ნაწილი სადაც ამ შემთხვევაში უცხოელებს ეკრძალებათ მიწის მფლობა ამ ნაწილში სერიოზული ჩარევა გვაქვს თავად საქართველოს მოქალაქეების პერსპექტივიდან იმიტომ რომ კანონ პროექტით დადგენილია ის თუ როგორ უნდა იყოს დარეგულირებული წილი თავად იურიდიულ პირში იმ შემთხვევაში თუ კი დომინანტი პარტნიორი არის იქნება უცხო ქვეყნის მოქალაქე ამ შემთხვევაში არის გავრცელდება ის ვალდებულებები თქვათ მათ შორის საინვესტიციო გეგმის წარდგენის კუთხით და შესაბამისი პასუხისმგებლობები გასხვისების ნაწილში
ნაწილში, თუ კი დომინანტი პარტნიორი არ იქნება არის საქართველოს მოქალაქე, ამ შემთხვევაში რაიმე მსგავსი პასუხისმგებლობა ვალდებულება არ არსებობს, თუმცა ჩანაწერია მაგალითად ასეთი, რომ თუ კი საქართველოს მოქალაქეები არიან დომინანტი პარტნიორები კონკრეტულ ორგანიზაციაში, მათ არ აქვთ უფლება, ანუ აკრძალული აქვთ ის, რომ წილი შეიცვალოს ისე, რომ დომინანტი უკვე გახდეს უცხო ქვეყნის მოქალაქე. ასეთი ჩანაწერები საქართველოს მოქალაქის პერსპექტივიდანაც ვფიქრობ არის საკმაოდ უხეში ჩარევა კერძო ურთიერთობებში. ფიზიკურ პირებთან მიმართებით მაგალითად ასევე დადგენილია ის ვალდებულება, უпростоრად აკრძალვა, რომ საქართველოს მოქალაქეებს არ შეუძლიათ გარიგება დადონ უცხო ქვეყნის მოქალაქეებთან და უზრუნველყოფის საშუალებად ჩადონ საკუთარი მიწა, რაც თუ ვერ შეაცვლებენ იმ პირობას, რაც ჰქონდათ აღებული ვალდებულებად უცხო ქვეყნის მოქალაქეებთან მიმართებით, თუ ვერ შეაცვლებენ, რომ მერე შემდგომ გადავიდეს ის ქონებით პასუხი. ანუ ეს მხოლოდ ფიზიკური პირების შემთხვევაში, ანუ საფინანსო ინსტიტუტებსაც შეეხება, ახლა რაღაც შეიცვალა, ორწლიანი ვადა ქონდათ მათ გასხვისების და ეხლა ეს ვადები, ასე ვთქვათ, მოიხსნა, ანუ კანონში ეს ვადები აღარ იქნება, ანუ რაღაც დეტალები, რომელიც იყო და შენიშვნები, რომელიც ჰქონდათ, რაღაცნაირად გაითვალისწინა ყოველ შემთხვევაში ინიციატორმა და ეს პარლამენტის რაღაცას მუშაობს და თქვენი რეკომენდაციები, ასე ვთქვათ, რა იქნებოდა, საერთოდ არ მიიღოს ეს ორგანული კანონი თუ იყოს რაღაც. მე ვფიქრობ, რომ მთლიანობაში იმდენად ბუნდოვანია ეს კანონი და იმდენად ბევრ ხარვეს შეიცავს, რომ მთლიანად სრულიად სხვა კუთხით ვფიქრობ, რომ არის საჭირო მოწესრიგება და არა იმ ფორმით, როგორც ახლა გვაქვს კანონ პროექტში, თუნდაც ნაწილობრივ რაღაც ის ბუნდოვანებები და ხარვეზები აღმოიფხვრას, რაც არსებობს დღეს კანონ პროექტში, ეს საერთო სურათს ვერ შეცვლის. მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა არის ზოგადად სახელმწიფოს მიდგომა უცხო ქვეყნის მოქალაქეების მიმართ. ეს მიდგომა კონსტიტუციაში წერია უკვე. კი, ეს მიდგომა კონსტიტუციაში წერია, თუმცა კონსტიტუციური ჩანაწერი არ არის ის, თქვათ, ისეთი ჩანაწერი არ არის კონსტიტუციაში, რომელიც არ იძლევა საშუალებას, რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ის, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე ნაკლებად შემზღუდველი იყოს დაწესებული. ამ შენიშვნების გადაგზავნის შემდეგ ან პარალელურად თუ იყო რაიმე სახის კომუნიკაცია ამ ორგანული კანონის ავტორებთან, ან იმ კომიტეტებთან, სადაც განიხილებოდა, რამდენად ელოდებით, რომ შენიშვნების ნუსხა, რომელიც თქვენ გაქვთ და ბუნდოვანებასთან დაკავშირებული, თქვათ, რაღაც კითხვების ჩამონათვალი იყოს გაზიარებული და რაიმე ფორმით ცრულებას ჩავიდეს პროექტში. ჩვენ ვაკვირდებით პარლამენტში მიმდინარე მოვლენებს, რა თქმა უნდა, წინა პარასკევს უნდა ყოფილიყო იურიდიულ საკითხთა კომიტეტსა და ადამიანთა კომიტეტის საერთო სხდომაზე ამ კანონ პროექტის განხილვა, თუმცა სამწუხაროდ გადაიდო და ამ ხუთშაბათს არის. ჩვენ ვაპირებთ, რა თქმა უნდა, ზეპირ სიტყვიერათაც წარვადგინოთ კომიტეტებში ყველგან ჩვენი შენიშვნები და რა თქმა უნდა, ველით იმას, რომ სხვა სახის კომუნიკაცია ამ ეტაპზე არ გქონია, გარდა იმისა, ვთქვათ, დააზუსტეს პარლამენტის თანაშემწეებმა ჩვენ მიეწარდგენილი შენიშვნები და რაღაც კითხვებთან მიმართებით გავეცით პასუხი. ამ დანარჩენი, ვთქვათ, უკვე კომიტეტებზე დაუსვათ კითხვას ბატონ ორთადანელიას თუ სხვა ადამიანებს, რომლებიც ემხრობიან ამ ინიციატივას. ხუთშაბათს დავაუდოთ, საინტერესო იქნება პასუხები ყველა იმ პრობლემატურ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ახლა ჩამოვთვალეთ. მადლობა იმისთვის, რომ იყავით დილიდან ჩვენთან ერთად. მარი კაპანაძე, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების პროგრამის დირექტორს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. რაც შეეხება კიდევ ერთ საკითხს, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და პრობლემატურია, საქართველოში კონტრაბანდული თამბაქოს შემოტანის შემთხვევები იზრდება და განსაკუთრებით თვალშისაცემი მიმდინარე წლის მონაცემებია. რასაც თამბაქოს ბიზნესი დიდი ხანია პროგნოზირებს. რასთან არის დაკავშირებული კონტრაბანდული თამბაქოს ზრდის მაჩვენებლები? სალომე მეცხვარეშვილი არგავდა დეტალებს. კიდებას დაქვემდებარებული განსაკუთრებით დიდი ოდენობით აქციზური საქონლის აქციზური მარკის გარეშე შენახვა გადაზგვის 6 ფაქტი გამოავლინეს. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომელი ამოღებულია სარეალიზაციოდ განკუთვნილი 2397 კოლოფის სხვადასხვა დასახელების გამოავლინეს და 4 პირის სისხლის სამართლის პასუხისგებაში მისცეს. თამბაქოზე აქციზისა და ადვალორული გადასახადის ზრდასთან ერთად ქვეყანაში კონტრაბანდის შემოტანის მცდელობებიც იმატებს. მიმდინარე წელს განსაკუთრებულად მწვავე სიტუაცია ფიქსირდება. წელს სამთოში თამბაქოს კონტრაბანდის თითქმის იმდენივე შემთხვევა ფიქსირდება, რაც 2018 მთლიანი წლის განმავლობაში ერთად. კონტრაბანდის ზრდას თამბაქოს მწარმოებლები სიგარეტის გაძვირებას უკავშირებენ, რაც თავის მხრივ ხელისუფლების გადაწყვეტილებამ განაპირობა. გაიზარდათ აქციზისა და ადვალორული გადასახადი თან რამდენჯერმე ბოლო წლების განმავლობაში. 2018 წლის ბოლოს პარლამენტის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით ერთ კოლოფ სიგარეტზე აქციზი 1 ლარი და 70 თეთრი გახდა. ადვალორული გადასახადი კი 10%-დან 30%-მდე გაიზარდა. ორი ძირითადი ხაზი არის, საიდან ჩამოდის არალეგალური პროდუქტი. ეს არის პირველი არის სომხეთი, იმიტომ რომ
დღესდღეობით ჩვენსა და სომხეთს შორის ერთ ყოლობზე დაახლოებით $1 არის განსხვავება და მეორე მიმართულება ეს არის რუსეთიდან აფხაზეთის გავლით შემოდის რა თქმა უნდა პროდუქტი და თავისთავად ეს გაიზრდება ცვლილებების შედეგად დღეს 5 ლარის ღირებულების სიგარეტიდან 3 ლარი და 20 თეთრი მხოლოდ აქციზისა და ადვალორულ გადასახადში მიდის. ამას ემატება 18%-იანი DGG და სხვა ხარჯები. თამბაქოს სექტორი აცხადებს, რომ ისინი რეგულაციების შემოღებას არ ეწინააღმდეგებიან, თუმცა აუცილებელია არსებობდეს გაწერილი გეგმა, როდის და რამდენით აპირებს ხელისუფლება აქციზის გაზრდაც. ინდუსტრია ასევე ითხოვს გამკაცრდეს რეგულაცია გასახვევ თამბაქოზე, რომელიც კანონში არსებული ხარვეზის გამო პრაქტიკულად უკონტროლოდ არის დატოვებული. თუ შემომტანს შემოაქვს 500 გრამ თამბაქოზე მეტი, ამ შემთხვევაში ის აქციზურ განაკვეთს არ იხდის. მიუხედავად იმისა, რომ გაწერილია, რომ 1 კილოგრამზე არის 35 ლარი. აქედან გამომდინარე, ძალიან რასაც ხედავთ, კონტრაბანდასთან ერთად საკმაოდ გაზრდილი არის სწორედ ამ გასახვევი თამბაქოს შემოტანა, რომლის შემთხვევაშიც არც ერთ შემომტანს აქციზური გადასახადის გადახდა არ უწევს. აქაც ჩვენც არათანაბარ პირობებში ვართ, იმიტომ რომ ჩვენ არც ერთ საერთაშორისო მსხვილ კომპანიებს ეს კატეგორია ბაზარზე არ შემოგვაქვს. შემოსავლების სამსახურის მონაცემებს საგანგაშოდ არ აღიქვამს ჯანდაცვის კომიტეტის ხელმძღვანელი, რომელიც თამბაქოზე რეგულაციების გამკაცრების ერთ-ერთი ინიციატორია. აკაკი ზოიძე შემოსავლების სამსახურზე დაყრდნობით ამბობს, რომ სიგარეტის მოხმარება 3 თვეში 3%-ით არის შემცირებული. ფაქტებმა მოიმატა, იმიტომ რომ ეს უბრალოდ მეტყოლებს იმაზე, რომ შემოსავლების სამსახური მომზადებული დახვდა და აკავებს ყველა იმ შემთხვევაში, როდესაც კონტრაბანდა შემოდის. მაგრამ ახლა მთავარი მომენტი ეგ არის. მთავარი არის რა რაოდენობით შემოდის კონტრაბანდა. ანუ მთლიანი მოხმარების რა პროცენტი არის კონტრაბანდა. სადღაც 5%-ამდე, როგორც არის ევროპაში, ეს არის მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, მისაღები. მთლიანად რაც კი ამოღებულია შაშან კონტრაბანდა, არ აღემატება საქართველოს მოხმარების ერთი დღის ნახევარს. თამბაქოზე აქციზის ზრდისა და რეგულაციების გამკაცრების ვალდებულება საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით აიღო, თუმცა მწარმოებლები აცხადებენ, რომ ხელშეკრულებით კონკრეტული ვადები არ არის გაწერილი. ამიტომ საქართველოს რეგულაციები ეტაპობრივად უნდა გაამკაცროს და არახისტი ნაბიჯებით, რაც ქვეყანაში კონტრაბანდის შემოტანის რისკებს ზრდის და ბიუჯეტსაც აზარალებს. ჩვენი შემდეგი სტუმრობის წარდგენა ალბათ პირდაპირ მათი ვინაობით უნდა დავიწყოთ და მიხვდებით რატომაც. გიორგი ისაკაძე და ირაკლი ბობოხიძე, სამე ჯგუფის დამფუძნებელი და გაყიდვების მენეჯერი შემოგვიერთდნენ, თუმცა მათი სტუდიაში სტუმრობის მიზეზი სახელი და გვარი ნამდვილად არ არის. სამე ჯგუფი რამდენიმე სასტუმროს აერთიანებს და მათ შორის თქვენ წარმოიდგინეთ ისეთ სივრცეს, სადაც ადამიანური მომსახურება ბიზნესს საერთოდ არ სჭირდება. მოდით გავიცნოთ ბიზნესი და მისი შემქმნელები. სტუდიაში როგორც გითხარით, გიორგი ისაკაძე და ირაკლი ბობოხიძე შემოგვიერთდნენ. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. რას წარმოადგენს სამე ჯგუფი, როგორც ვიცი, რამდენიმე სასტუმროს აერთიანებს და მათგან ერთი განსაკუთრებულად გამორჩეულია, თუმცა ამას ცოტა მოგვიანებით გადავალთ. საიდან ეს სახელი და რა აერთიანებს ამ სასტუმროებს? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის, მოგესალმებით თქვენ მაყურებელს. მოკლედ გეტყვით, სამე ეს არის კომპანია, რომელიც აერთიანებს სხვადასხვა ტიპის სასტუმროს, აპარტამენტს, სასტუმროს სახლს და შემდეგ მართავს მათ. ზოგადად ჩვენი მომხმარებელია ის ადამიანები, ვისაც სურვილი აქვთ კონდეთ კარგი წარმატებული გამართული სასტუმრო, უბრალოდ დრო არ აქვს ამისათვის, ან უბრალოდ არ იციან როგორ მართონ და არ ქონიათ პრაქტიკა, ჩვენ ვერთვებით ამ საქმეში, ვაწევრიანებთ მის ობიექტს ჩვენ ჯგუფში და ვმართავთ მათ. მენეჯმენტს გულისხმობთ, დიახ, თავიდან ბოლომდე დაწყებული რემონტიდან, ესე ვთქვათ, ან უკვე არსებულ სასტუმროში ხდება გადახედვა იმ კრიტერიუმების, რომელიც უნდა აკმაყოფილებდეს მინიმალურ სტანდარტებს, რაც ჩვენთან ჯგუფში გაწევრიანებისათვის არის აუცილებელი. ვაკეთებთ ანალიზს და ვთავაზობთ მფლობელს სხვადასხვა პირობას. მფლობელი მინდა აღნიშნო, სრულად არის ჩართული ამ პროცესში, დაწყებული სახელიდან ჩვენ სახელს არ უცვლით ობიექტს. რაც სურვილი სამებრა აქვს. გულისხმობს თუ არა ეს მომსახურება რებრენდინგს, თუნდაც სახელი შენარჩუნებით, ან რაღაცა სხვა დამატებით. რაღაც თვალსაზრისით შეიძლება. სამუშაო პროცესი როგორ მიმდინარეობს, რომ თქვენ მიდიხართ ინფორმაციას აწვით თავაზობთ თუ ელოდებით შემოთავაზებებს, რომელსაც შემდეგ განეხილავთ და წვეთ შეხვიდეთ თუ არა ამოთემ სასტუმროს. ეს კი ბატონო, გამოგძობ. პირველ რიგში მიმდინარეობს სკანირება ობიექტის, როდესაც მოხდება, რომ მომხმარებელს სულ ჩვენთან ურთიერთობა, ნომერ პირველი, ასე ვთქვათ, ნაბიჯი არის სკანირება ობიექტის, შემდგომ როდესაც მოხდება გარკვეული სტანდარტის დაკმაყოფილება, მინიმალური სტანდარტის დაკმაყოფილება, ამ შემთხვევაში მიმდინარეობს მოლაპარაკება და მოლაპარაკების საფუძველზე
საფუძველზე ჩვენ უკვე რეალურად შეგვიძლია რომ სამი ჯგუფში მოხდეს ინტეგრირება მოცემული ასე თქვა სასტუმრო ობიექტს. ოღონდ შესაბამისი ეტაპების გავლით შემდგომ. შეთავაზება ერთ-ერთი შეთავაზების სახე მდგომარეობს იმაში რომ ჩვენ თავაზობთ ჩვენს ჯგუფს და ჩვენი ჯგუფი ახდენს კონსულტირებას თუ როგორ უნდა მოახდინოს სხვადასხვა სახის ოპერაციების ჩატარება იმისათვის რომ გარკვეული სახის სტანდარტები დაგმაყოფილოთ. ვინ არის ამ ჯგუფის წევრები და საიდან მოხვდით ამ ბიზნესში? ქონდათ თუ არა რამე პირადი სასტუმროს გამოცდილების რაღაცა მართვის გამოცდილება ან ზოგადად ამ ინდუსტრიაში ეს არ არის თქვათ კარგად ნაცნობი ან რაღაცა ტრადიციული მიმართულება საქართველოსთვის. თქვენ როგორ აღმოჩნდით და რატომ უნდა იყოს საინტერესო სამი ჯგუფის მომსახურება, რა გამოცდილების და პორტფელის პატრონები? ძალიან კარგი. 2014 წლიდან ჩვენ ლონდონში ვფლობთ რამოდენიმე სახის სასტუმრო ობიექტს. მინდა გითხრათ რომ 3 აპარტამენტი გვაქვს ლონდონში და დამატებით მართლობით ხართ კუთვნილ საკუთრებას. საერთოდ არის საკუთრებაში და ძირითადი ასე ვთქვათ გამოცდილების წერტილი გვაქვს ლონდონიდან და შესაბამისად აი ამის საფუძველზე ჩვენ რეალურად ვახდენთ პროტოტიპების შექმნას საქართველოში. დამოკიდებულია თუ არა თქვენი შესვლა ამ თუ იმ სასტუმროში ან რაღაც აპარტამენტში ასე ვთქვათ მართვაში რამდენ ნომრიანი უნდა იყოს სასტუმრო აი ეს დეტალები ასე ვთქვათ აი 20 ნომრიანი 40 ნომრიანი და შეთავაზება რას მოიცავს როდესაც თქვენ არ წმუნავთ მომხმარებას მოგახსენებთ ჩვენ არ გვაქვს შეზღუდვა ნომრების რაოდენობაზე უბრალოდ ვანაწილებთ ნომრების მიხედვით, ანუ თავაზობთ, თქვათ 10 ნომრიან სასტუმროს, მაქსიმუმ 10 ნომრიან სასტუმროს ხარჯის შემცირებას, ეს არის ფიქსირებული ხარჯი, როგორც არის ადმინისტრატორის გადასახადი, თვითმომსახურე ხვდით ამ სასტუმროს, რითაც უმცირებთ ხარჯს მფლობელს და ჩვეულებრივად ფუნქციონირებს სასტუმრო. ხოლო როდესაც უკვე 10 ნომერზე მეტია, რა თქმა უნდა. ეს გულისხმობს რეალურად გეგმის წარდგენას, რომელიც ფინანსურ, თქვათ, გათვლებზე არის, თუ ამავე დროს შეგიძლიათ რომ შესთავაზოთ თანამშრომლები, რომლებიც პირველ ეტაპზე ამ გეგმას შეასრულებთ. ანუ ჩვენ როდესაც შევდივართ ობიექტზე, როგორც ირაკლი მოგახსენათ, ვიკვლევთ ამ ობიექტს და შემდეგ უკვე ვთავაზობთ სხვადასხვა ინსტრუქციას, როგორ უნდა ვიმოქმედოთ. ჩვენ არ ვქირავთ, ჩვენ ვმართავთ, ესეთი არის ჩვენი მიმართულება. თავიდან ბოლომდე უხსნით იმ პრობლემებს მფლობელს, რასაც მართვა ქვია სასტუმროსი, ვატრენინგებთ არსებულ სტაფს, ან ჩვენი სტაფით შევდივართ და ვიწყებთ მუშაობას. პორტფელში ყველაზე ხარისხებად რომ დავყოთ, არა ვარსკვლავად, ყველაზე მაღალხარისხიანი სასტუმრო როგორი ტიპის არის, დაახლოებით რამდენ ვარსკვლავზე შეიძლება იყოს თუნდაც გათვლა და ძირითადად რა ტიპის სასტუმრო, იმიტომ რომ ხა უფრო ბრენდული და მაღალი თქვათ კლასის სასტუმროები თავად აკეთებენ იმ ყველაფერს, რასაც ეს მომსახურება მოიცავს. რომელი თქვათ სასტუმროები არის თქვენს მართვაში და რაც სრულებები განიცადა რაღაცა პერიოდის განმავლობაში და რა დრო გჭირდებათ ხოლმე ზოგადად ერთი გეგმა რომ განახორციელოთ და შეასრულოთ. კი ბატონო, მოგახსენებთ, ჩვენ სასტუმროებია ჩვენ ჯგუფში შემავალი სასტუმრო დაახლოებით 6 ობიექტი საქართველოში, ეს კონკრეტულად თბილისია საუბარი, მაისიდან 1 მაისიდან გვემატება ახალი აპარტამენტი. ზოგადად ამ დროისათვის ჩვენ გვაქვს 3 ვარსკვლავიან სასტუმროებზე საუბარი, მაგრამ რა თქმა უნდა, როგორც გითხარით, ჩვენ შეზღუდვა არ გვაქვს, შეგვიძლია ჩვეულებრივად 4 ვარსკვლავზე და 5 ვარსკვლავის სასტუმროც ავიღოთ ჩვენი მმართველობის ქვეშ. რაც პირდაპირ მომხმარებელს უზდის გაყიდვებს, რადგანაც ჩვენ გვყავს საკმაოდ ბევრი პარტნიორი საზღვარგარეთ და ასევე საქართველოშიდაც, უმცირებს ხარჯს და ხდის სანდოს მათ სასტუმროს მომხმარებელს. წარმატებული რეალურად ყველა სასტუმრო კარგად მუშაობს, წარმატებულად ფუნქციონირებს, მაგრამ მოგება ერთ წელიწადში რომელს რამდენით გაეზარდა პროცენტულად. პროცენტულად მინდა ვთქვა, რომ 40%-დან, გაყიდვების 40% და დღეის მდგომარეობით მაგალითად სასტუმრო ბარათაშვილი 12, მინდა გითხრათ, რომ საშუალო წლიური ზრდა არის, ანუ 70% გვაქვს გაყიდვების, როცა 40% იყო ზოგადად გაყიდვა. ანუ 30%-ული პუნქტით მოიმოდა 30%-ული აგვისტოდან მინდა აღნიშნო, ეს ერთი წელიც არ არის ჯერჯერობით გასული. თბილისი ახსენეთ, რეგიონში არ გასულხართ ჯერ არაპირები გასვლას თუ როგორ არის? ჩვენ გვაქვს, ანუ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ 2 წლის განმავლობაში მოვიცვათ საქართველოს რეგიონის ტურისტულად გამართლებული, ასე ვთქვათ, ქალაქები და ამის შემდგომ
რომ უკვე როდესაც ეს კონკრეტული ამოცანა მიღწეული იქნება, ამ შემთხვევაში უკვე მსოფლიოს სხვადასხვა ტურისტულ ქალაქებში უნდა დავიწყოთ ოპერირება. ანუ აპირებთ რომ ქვეყნის ფარგლებს. კი ბატონო, ჩვენ ლონდონში კიდევაც გვაქვს და ეს გამოცდილება გვაძლევს იმის საფუძველს, რომ საზოგადოებრივ ვაწარმოოთ ჩვენი საქმიანობა. დღეს თვლით რომ საქართველოში ამ სერვისის მიმართ ინტერესი და მოთხოვნილება მაღალია? რა თქმა უნდა, სტატისტიკა გვიჩვენებს იმას, რომ ყოველწლიურად საკმაოდ ბევრია ტურისტების მატება და პარალელურად მიმდინარეობს ობიექტების დამატება. დღეს მდგომარეობით, როგორც მე ვიცი, დაახლოებით მარტო თბილისში 4000-ზე მეტი ობიექტია, სასტუმრო ობიექტი, ხოლო ესე ვთქვათ, საწოლი ადგილი სადღაც 70000-ია. თუმცა ყველას ყავს პატრონი და მართველი. რამდენად ხედავთ სივრცეს გაუმჯობესებისას და რესურსის უკეთ გამოყენებისას? ჩვენ პრობლემა დავინახეთ რეალურად ამაში, საკუთარი გამოცდილებით, ძალიან ბევრი არის ტურისტი უკმაყოფილო, აი თუნდაც სამარცვლოვანი სასტუმროების. მათ არ ხვდებათ ის, რაც აქვთ რეალურად შეკვეთილი. სწორედ ეს არის სამე ზოგადად სახელიც აქედან მომდინარეობს, ეს ქართული სიტყვა, ძველი ქართული, რაც ნამდვილს მართალს ნიშნავს. ჩვენ ნამდვილად იმას შევთავაზებთ სტუმარს, რასაც ისინი აირჩევენ. თუნდაც იმ მინიმალური თანხით შევთავაზებთ იმ მაქსიმალურ კომფორტს, რაც მას ეს უცხოელი ტურისტების კერძო ზოგადად შიდა ტურისტების პრობლემაც არის ხომ ზოგიერთი. სწორედ ეგ არის, ჩვენ გვინდა და ასე თუ ისე შემოვიღოთ რაღაც სტანდარტი სასტუმროების მართვით, რითაც ტურისტების ექნებათ ნდობა ჩვენი ჯგუფის თუნდაც ჩვენი ჯგუფის სასტუმროების წევრების. თვითმართვად თვითმომსახურების ობიექტზე რას გეტყვით, რას მოიცავს ეს კონცეფცია? ეს არის პირველი თვითმართვადი სასტუმრო, self check-in სასტუმრო, ბარათაშვილი 12. სტუმარს იქ არავინ არ ხვდება, გარდა სპეციალური აპარატებისა. ჯავშნის შედეგად სტუმარი იღებს სპეციალურ უნიკალურ კოდს, რომელიც შეყავს სპეციალურ აპარატზე და ეძლევა გასაღები, რის საფუძველზეც შეუძლია შევიდეს თავის აპარატის თვითონ აზრდოს გასაღები. რომ ამ მომსახურებასთან ერთად უახლოეს მომავალში თქვენს პორტალში გაჩნდეს თქვენი პირადი სასტუმროები, რომელიც უკვე საკუთრებაში იქნება და ეს არის გზა, რომ თუნდაც კაპიტალი დააგროვოთ იმისათვის, რომ უკვე თქვენი სასტუმრო ქსელი შექმნათ. ჩვენი მიზანი დღეს მდგომარეობით არის, ჩვენ არ ფირავთ და აფყიდულობთ სასტუმროს. ჩვენ ვმართავთ მათ. გვინდა რაღაც დონეზე შემოვიღოთ, როგორც გითხარით, ის სტანდარტი, რასაც სასტუმროს კარგი მართვა ქვია და პატიოსანი სასტუმრო ტურისტისთვის. ამაში იგულისხმება ის კმაყოფილი ტურისტი, რომელიც საქართველოს გარეთ შემდეგ წავა და იტყვის თუ რამდენად კარგი არის საქართველოში სასტუმრო მომსახურება. ერთ-ერთი მიზანი ეს არის ჯერჯერობით. კონკრეტული ბიზნესისთვის გახდება მეტი შემოსავალი. რა თქმა უნდა, ჩვენი ინტერესია, რომ მეტი გაყიდვა იყოს, რომ ჩვენც რა თქმა უნდა მეტი შემოსავალი. წარმატებას გისურვებთ, წარმატებას უსურვებ ამ ინდუსტრიაში და ამ სფეროში ყველა ბიზნესის წარმომადგენელს. სხვათა შორის ნაწილობრივ ამ თემაზე გავაგრძელებთ ცოტა ხანში საუბარს. უკვე მაია სიდამოიძის რუბრიკაში გიორგი ისაკაძე საქმე ჯგუფის დამფუძნებელი და ირაკლი ბობოხიძე სამე ჯგუფის გაყიდვების მენეჯერი იყვნენ ჩვენთან სტუდიაში. საქმიანი დილა კი რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
გადაცემის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქმიანი დილის ეთერის მიწურულს მაია სიდამოინძე გვერდება სტუმართან ერთად Pro Travel Georgia-ს მმართველი პარტნიორი და შალვა დიდიგურს ინოვაციური ბიზნესის ცენტრის აღმასრულებელ დირექტორს მასპინძლობს დილომშვიდობის მოგესალმებით. დილომშვიდობის მოგესალმებით. მოგეხსენებათ, რომ სასტუმროს და განთავსების სექტორი ერთ-ერთი ყველაზე მზადი სექტორია ტურიზმის სფეროში, რომელსაც უკვე არაერთი თემა და ღონისძიება უკავშირდება დღევანდელ დღეს თბილისში და სწორედ ესეთი არის ტურიზმის მენეჯმენტის და მართვის ღონისძიება და კონფერენცია, რომელიც უკვე შემდეგ კვირას იმართება, როგორც ვიცი ბატონო შალვა, როგორც ორგანიზატორი ან კონფერენციის უფრო მეტი დეტალი რომ მოგვიყვეთ, რა თემები იქნება, ვინ იქნებიან სპიკერები და რა არის ზოგადად ამ ორდღიანი ღონისძიების მიზანი. დილამშვიდობისა მაია, მივესალმებ თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. დიახ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, 20 და 25 აპრილს სასტუმრო ბილტმოლში ტარდება რიგით მეორე საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც ეძღვნება სასტუმროების მართვას. ამ კონფერენციაში მონაწილეობას მიიღებენ როგორც ქართველი, ასევე უცხოელი სასტუმროს მენეჯერები, მფლობელები, დეველოპერები და ზოგადად ტურიზმის თემით დაინტერესებული პირები. ამ კონფერენციის ჩატარების ინიციატივა მომდინარეობს იმ ფაქტიდან, რომ ბოლო წლებში საქართველოში ტურისტების რაოდენობა საკმაოდ გაიზარდა და ეს დარგი ერთ-ერთი მზარდი დარგია ქვეყანაში. ქვეყანას გააჩნია ყველანაირი ბუნებრივი პირობები იმისთვის, რომ კიდევ უფრო განვითარდეს და ერთ-ერთ სასურველ მიმართულებად როგორც ქვეყანა გახდეს ევროპელი და არა მარტო ევროპელი ტურისტებისთვის. ამ ბუნებრივ პირობებში გულისხმობ ქვეყნის გეოგრაფიული მდებარეობა, ქვეყნის კულტურულ-ისტორიული ღირსშესანიშნაობები, უცხოელ სტუმრებს აყაფთოვანებთ ქართული კულინარია და ყველაფერ ამას აგვირგვინებს ის ფაქტიც, რომ ქვეყანა ითვლება როგორც ღვინის სამშობლო. თუმცა არსებობს ტურიზმის განვითარების სხვა კომპონენტებიც, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის საქართველოს ჩამოსული სტუმრების მიღება განთავსებისა და დაბინავების საკითხი, მათთვის შესაფერისი ხარისხიანი ინფრასტრუქტურის მოწყობა. ამ მიმართულებითაც სასიკეთო ძვრები შეინიშნება ქვეყანაში, როგორც მოგეხსენებათ, ბოლო წლებში მრავალი საერთაშორისო ბრენდული თუ ადგილობრივი ბუტიკის ტიპის სასტუმრო აშენდა ქვეყანაში, იგეგმება კიდევ ახალი სასტუმროების აშენება როგორც წელს, ასევე მომავალ წელსაც. თუმცა როგორც უკანასკნელმა კვლევებმა აჩვენა, ამ მიმართულებითაც რაღაც ხარვეზები შეიმჩნევა. როგორც აღმოჩნდა, ქართველი ბიზნესმენები და დეველოპერები, რომლებიც სასტუმროს ინდუსტრიით დაინტერესდნენ, მათ აქცენტი უპირატესად გააკეთეს მაღალი კლასის სასტუმროებზე. ეგრეთ წოდება 4 და 5 ვარსკვლავიან სასტუმროებზე. და როგორც აღმოჩნდა, ამ მზარდი ტურიზმის ფონზე საშუალო და დაბალბიუჯეტიანი სეგმენტის ტურისტებისთვის საკმარისი განთავსების ადგილები არ გააჩნია ქვეყანას. ეს ერთ-ერთი ხარვეზი. ასევე პრობლემად რჩება ის საკითხი, რომ ქვეყანაში არსებობს ტურიზმის, სასტუმროს მართვისთვის მაღალკვალიფიციური კადრების ნაკლებო დეფიციტი. ზოგადად ეს კონფერენცია ამ თემატიკას ეხმიანება და სხვა მრავალ თემატიკასაც. პირველი დღე დაეთმობა ქვეყნის ზოგადად ტურიზმის პოტენციალს, მაშინ მონაწილეობას მიიღებენ როგორც ქართველი წარმომადგენლები და სპიკერები, ასევე საერთაშორისო ბრენდული სასტუმროების რეგიონალური მენეჯერები, რომლებიც უკვე ოპერირებენ საქართველოში და გააჩნიათ ადგილობრივი სასტუმრო. ასევე რამოდენიმე მონაწილე არის, რომელიც დაინტერესებული არის ქვეყნის საინვესტიციო გარემოთი. და ამ საინვესტიციო გარემო მათთვის მიმზიდველია, ქვეყანა და სახელმწიფო აქტიურად მუშაობს იმისათვის, რომ შექმნას შესაბამისი გარემო, არსებობს დაფინანსების სხვადასხვა წყაროები, თუმცა ამ ყველაფერმა უნდა მიიღოს უფრო მეტი ორგანიზებული სახე იმისთვის, რომ ქვეყანა გახდეს მზად ყველანაირი ტიპის, ყველანაირი სეგმენტის ტურისტისთვის და უცხოელი ვიზიტორისთვის. ამ კონფერენციის თემაში რაღაც თანამედროვე ტენდენციების განიხილება არა მარტო საქართველოს ჭრილში, არამედ თუნდაც მილენიალ მოგზაურებზე არის ერთ-ერთი თემა, არის თემა მენეჯმენტ კომპანია და ფრენჩაიზის, ასე ვთქვათ, მართვის
კონტრაქტის სტილზე. კი, ზოგადად თემატიკა მრავალფეროვანია. როგორც აღნიშნე, პირველი ნაწილი უფრო საქართველოზე არის ორიენტირებული, იმიტომ რომ ჩამოსული ცხოველები საქართველოში არსებული გარემოთი არიან დაინტერესებული და შემდეგ მეორე ნაწილი უფრო სასტუმროს მართვის მეთოდებს შეეხება. არსებობს მრავალნაირი მეთოდი, წინა გამოსულებელმა მას ერთ-ერთ მეთოდზეც ისაუბრეს, თუმცა სხვა გამოცდილებებიც არსებობს და ეს ჩამოსული სტუმრები გაგვიზიარებენ განსაკუთრებით ესეთი ტექნოლოგიური განვითარების პირობებში, რა მოთხოვნებს უყენებენ უცხოელი ტურისტები, განსაკუთრებით ახალგაზრდული ასაკის სეგმენტი, რომლებიც არიან ასე ვთქვათ ტექნიკურად უფრო გათვითცნობიერებული და დამოკიდებული ამ ტექნიკურ საშუალებებზე და შესაბამისად როგორ უნდა მოხდეს ამათთვის შესაფერისი სერვისის დახვედრა საქართველოში. იმიტომ რომ შეიძლება მოხდეს ის რომ ეს ქვეყანაში ამჟამად ტურისტული ბუმი არის, ეს ტურისტული ეიფორია გადაივლის რამდენიმე წლის შემდეგ და ისე არ უნდა აღმოჩნდეს რომ ქვეყანა რომელიც ასეთ რეკლამირებადია ამ ეტაპზე ვერ ახერხებს სათანადო დახვედრას და სტუმართ მასპინძლობას უცხოელი ვიზიტორებისთვის. სპიკერების უმრავლესობა არიან უცხოელები, უცხოელი კონსულტანტები. მეორე წელი რა სტარტდება ეს ღონისძიება, რა აუდიტორია როგორი არის, ანუ ძირითადად ქართველები არიან ადამიანები, რომლებიც ამ სფეროში დასაქმებულები არიან, სტუდენტები თუ უცხოელები რომლებიც ძირითადად ამ კონფერენციაში მონაწილეობას იღებენ ქართველები, მაგრამ არიან ის კატეგორია, რომლებიც სასტუმროს მართვაში რაღაც გამოცდილება აქვთ, ანუ უკვე რაღაც წარმატებები აქვთ მიღწეული, მაგრამ თუნდაც რომ თავიანთი სასტუმროს სტანდარტები აიყვანონ იმ დონეზე, რა დონეზეც არის ეს თქვათ ევროპაში და სხვა განვითარებულ ქვეყნებში. ასევე რადგან ფრენჩაიზინგის თემას შეეხეთ, რა თქმა უნდა ეს რამოდენიმე სესია დაეთმობა ამ საკითხს და ქართველი დეველოპერებიც მიიღებენ მონაწილეობას, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, სპიკერების მხრიდან ასევე მონაწილეობას იღებენ ის კატეგორია ადამიანები, რომლებიც პირველად ეცნობიან საქართველოს სასტუმროს ინდუსტრიის საინვესტიციო პოტენციალს და ეს შესაბამისად ეს საუკეთესო პლატფორმა, როგორც უცხოელისთვის, ასე ქართველი დეველოპერებისთვის, კიდევ ერთხელ როგორც ნახეთ, თანაინვესტირების ფონდიც თანაინვესტირების ფონდი არის სამაში ჩართული, როგორც აღნიშნე, არსებობს სამთავრობო პროგრამები, რომელიც ამ ყველაფერს ხელს უწყობს და ისინი კიდევ ერთხელ გააკეთებენ პრეზენტაციას ამის შესახებ. სავარაუდოდ ჩაგვერთებიან ასევე ტურიზმის დეპარტამენტიდან და აწარმოეს საქართველოსთან ეს ყველა სტრუქტურა, რომელიც ამისთვის მუშაობს, რომ ქვეყანაში ტურიზმი და ზოგადად სასტუმროს ინდუსტრია განვითარდეს. ალბათ მაყურებელს აინტერესებს საჩერება ინფორმაციის მოპოვება ამ ღონისძიების შესახებ, თუ მათ დასწრება უნდათ, ან უბრალოდ ინფორმაციის გაეცნობა. ამ კონფერენციის შესახებ რეკლამირებას ვაკეთებ სოციალური მედიის საშუალებით, თუმცა კიდევ უფრო დაწვრილებული ინფორმაციის მოპოვება ხდება ჩვენი კომპანიის ვებგვერდზე და ამ ვებგვერდზე ინოვაციური ბიზნეს გადაწყვეტილებების ცენტრის ვებგვერდზე, სადაც უფრო დაწვრილებულად არის მიმოხილული ვინ იქნებიან სპიკერები, რა თემატიკაზე იქნება საუბარი და როგორ უნდა მოხდეს ამ კონფერენციაზე დარეგისტრირება. და სავარაუდოდ 24 აპრილამდე მათ აქვს სავარაუდოდ 24 აპრილამდე აქვს მათ რომ თუმცა სასურველია და რამოდენიმე დღით ადრე მოხდეს ეს დარეგისტრირება, იმიტომ რომ ჩვენთვისაც ლოგისტიკურად მოსახერხებელი იყოს მათი დახვედრა, როგორც სტუმართ მასპინძლობა შეეფერება და თემატიკა შეეფერება ზოგადად. დიდი მადლობა ბატონო შალვა, მეწარმატებებს გისურვებთ და შემდეგ სამშაბათამდე ტურიზმის რუბრიკით გამშვიდობებით. მადლობა მაია სტემოიძეს და მის სტუმარს, სპროთეულ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი, შალვა ძიგურს ინოვაციური ბიზნესის ცენტრის აღმასრულებელ დირექტორის მასპინძლობდა საქმიანი დილის ეთერის ბოლო ნაწილში. ჩვენ ამით გემშვიდობებით, ბედნიერ წარმატებულ დღეს გისურვებთ. წინ გელოდებათ საქმის კურსის ეთერები ბექა ბაციკაძესთან ერთად. ხვალ დილის 8-ზე კი ტელეპრილზე შეხვდებით ერთმანეთს.